მოგესალმებით მეგობრებო, ეთერში გადაცემა ახალი პარადიგმა. Ჩვენთან ერთად დღეს სტუდიაში ისაუბრებენ პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის გენერალური დივანი ბატონი მიხეილ შხენტი და სარევიზიო კომისიის წევრი ბატონი ირაკლი უბილავა. Მოგესალმებით ბატონებო, დიდი მადლობა. Მოხარული ვარო თქვენთან ერთად. Მოგვიწევს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი თემების განხილვა, მით უფრო რომ ბევრი დაგროვდა სალაპარაკო როგორც ჩვენ ქვეყნის ფარგლებს გარეთ მოვლენებთან დაკავშირებით, ისე უშუალოდ ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე მოვლენებზე. Ბატონო მიხეილ, თქვენთან მინდა დავიწყო საუბარი. Თქვენ მცირე ხნის წინ რამდენიმე დღის წინ დაბრუნდით რუსეთიდან, სადაც იყავით ძალიან მნიშვნელოვანი მისიით, ბრძანდებოდით წარმომადგენლობასთან ერთად, რომელიც ჩვენს მეზობელ, ჩრდილოეთ მეზობელ სახელმწიფოში იმყოფებოდა პარტია სოლიდარობა მშვიდობისთვის ეგიდით. Ეს იყო სადამგვირებლო მისია საპრეზიდენტო არჩევნებზე. Მე მინდა კითხოთ ზოგადად იქ შექმნილ განწყობებზე საქართველოსთან დაკავშირებით. Როგორ თქვა, რამდენად მოულოდნელი არის დაუშვათ რუსის საზოგადოებისთვის, იმ ხალხისთვის, ვისთანაც თქვენ გიწევდათ ურთიერთობა, საქართველოდან გაგზავნილი, საქართველოდან ჩასული ადამიანების ხილვა. Დარწმუნებული ვარ, იქ ძალიან კარგად იციან მათ შორის ჩვენს ქვეყანაში შექმნილი ვითარებაც და არც ასე ვთქვათ ქართული წარმომადგენლობების სტუმრობებით არიან განებივრებული ამ ხრიდან. Მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მიესალმებით პატრონულ მაყურებელს. Მე მინდა სამძიმრი დავიწყო დღევანდელი გადაცემა. Მე სამძიმრო რუს ხალხს, რუსეთის ხელისუფლებას, ეს დიდი ტრაგედია, რომელიც ჩვენი დაბრუნებიდან სულ რამდენიმე დღეში მოხდა და მინდა გითხრათ, არ იყო მოულოდნელი იმ ფონზე, როგორი აქტიობით, როგორი ენთუზიაზმით ჩატარდა არჩევნები და როგორ გამოვიდა რუსი ხალხი ვლადიმერ პუტინის ასარჩევად, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო. Არავის საჭირო არ ეპარებოდა, რომ რა თქმა უნდა პუტინი გახდებოდა პრეზიდენტი, მაგრამ აქ იყო საუბარი იმ პროცენტზე, რა პროცენტი მიიღო და რა მოსახლეობის ანაწილი გამოვიდა. უპრეზიდენტო შემთხვევა იყო და აი ამან განაპირობა დასავლეთ მარაბატია რუსეთს, რუს ხალხს ეს არჩევანი და მოხდა ისაც მოხდა და სამწუხაროდ ეს მოსალოდნელიც იყო. Რაც შეეხება ჩვენ ვიზიტს, ეს იყო მრავალი ათეული წლის მანძილზე პირველი ჩასვლა საქართველოს დელეგაციის და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, ჩემო კოლეგებმა ისაუბრეს, მაგრამ მინდა ორიოდე სიტყვით თქვა ის კეთილგანწყობა, რომელიც იყო ჩვენს მიმართ. ნებისმიერ ეს იყო ამორჩეველი 80 წლიდან და 30 წლამდე, უფრო დაბალი ასაკის, როდესაც იგებდნენ საქართველოს დელეგაცია იყო, მათ არ იცოდნენ წარმომადგენლობა, შემადგენლობა, მაგრამ მათი უკვე საკმარისი იყო ქართველები რო ჩავიდნენ და აი ეს სითფო, ეს სიყვარული პატივისცემას გვაბარებდნენ მოკითხვებს და ძალიან დიდი გულისკენა იყო, რომ ჩვენ ქვეყნებს შორის, ჩვენ ხალხებს შორის აი ბატონ თემურიც აუბრობდა მაისურაძე თქვენთან ერთად იმყოფებოდა ისიც და ანუ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის პრინციპში მთლიანად რუსული საზოგადოების განწყობა, ხო, და არა მხოლოდ იქ კონკრეტული ჯგუფი. აი თუ დაახლოებით 17-18 უბანზე ვიყავით სამი დღის განმავლობაში, გარდა ამისა კიდევ ქონდა ოფიციალურ სტრუქტურებთან შეხვედრა, ანუ ყველგან იყო ერთა იგივე განწყობა, ყველგან არ ყოფილა ესეთ შემთხვევა, რომ აი უბრალო აი ადამიანი რომელიც გამოდიოდა უბიდა და ვაჩერებდით, იყო რაღაც კითხვები, რომელიც როგორც დამკვირვებს უნდა დაგვესვა, ნუ საიდან მზადდებით, ნუ საქართველოდან და ნუ ძალიან დიდი ნოსტალგია არის და ეს მე ძალიან დიდ იმას მაძლევს, იმის რომ ჯერჯერობით ყველაფერი დაკარგული არ არის, თუმცა სამუშაო ძალიან ბევრია და ისეთ სამუშაო ჩასტარებენ, რომელიც ამ 30 წელს ძალიან მალე დაგვაბრუნებიებს იმ კალაპოტში, რომელიც იყო საბჭოთა კავშირის დაშლამდე. Აი ძალიან მოკლედ, იმიტომ ამაზე ბევრი ვისაუბრეთ. კი, ამ თემაზე ბევრი ვისაუბრეთ და აი თქვენ ახსენეთ, ვიდრე ბატონ ირაკლიმდე გადავალ, ირაკლისთან გადავალ შეკითხვით, აქვე ჩაგეკითხებით, თქვენ საუბარი დაიწყეთ, რომ ერთგვარად არისო ეს ტრაგედია მოულოდნელი. პირველ რიგში მეც მინდა, რა თქმა უნდა, შეუერთდე სამძიმარს იმ დიდი ტრაგედიის გამო, რომელიც დატრიალდა მოსკოვში და რა თქმა უნდა, აქ არ შეიძლება რომ განსხვავებული შეხედულება არსებობდეს, თუმცა ასეთი მოსაზრებების გამო ითქვა ქართული საზოგადოების ნაწილში, ამაზეც მე შემდეგ ვექნება საუბარი. თქვენ თქვით, რომ ეს არისო მოულოდნელი ერთგვარად და ეს იყო პასუხი სწორედ რუსი ხალხის აქტივობაზე, რომელიც მათ გამოავლინეს ამ არჩევნებს. აი რატომ უკავშირებთ ამ მოვლენებს და რა გვაძლევს ამის თქმის საფუძველს დღეს პრინციპში მთელ მსოფლიოში ეს კითხვა ისმის, ვინ დგას აი ამ საშინელი ტრაგედიის მიღმა? გასაგებია, რომ პირველ რიგში ისრები
მიემართება კიევისაკენ, მაგრამ მთელი დასავლური სამყარო გულმოდგინედ ცდილობს, რომ ეს ისრები არიდოს უკრაინას, გადაიტანოს სხვა მიმართულებით. Ჩვენ არ ვიცი, ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ამ მხრივ ვისაუბრო, როდესაც მხოლოდ საჯარო ინფორმაციას ფლობ. Თქვენ რა გაძლევთ აი ასეთი დასკვნების საფუძველზე? Ამ დასკვნების საფუძველს მე მაძლევს ის გარემოება, რა უნდა მოყვეს ამ არჩევნებს. Ანუ რა შედეგები უნდა დადგეს ამ არჩევნების შემდეგ, რამე თუ რუსეთში მომწიფთა ის აზრი, რომ საკმარისია რუსეთი იყოს დასავლეთზე დამოკიდებული, ლიბერალურ მანტრა აღარ იყოს ახლა ლიბერალური დღის წესრიგი, ეს უნდა ძალიან მკაცრი ხელით უახლოვეს თვეებში, წლებში, წლების განმავლობაში უნდა დასრულდეს რუსეთში, იმიტომ რომ რუსი ადამიანი თავისი ნატური ძალიან ძნელად იტანს იმ მდგომარეობას, რაც დღეს რუსეთშია. Და ბოლო 30 წლის განმავლობაში, რა თქმა უნდა, ეს იყო ქვეყანა, რომელსაც დასავლეთი მოიაზრებდა როგორც ნედლეულის დანამატს და რუსი უნდა ყოფილიყო მომსახურე პერსონალი და გარკვეულწილად 90-იანების დასაწყისში ეს შედეგი მიღწეული იყო და ელცინის მმართველობის პერიოდში, მე კარგად მახსოვს, რა მდგომარეობაში იყო რუსეთი, პრაქტიკულად ფედერაციის შემადგენელი რამდენიმე სუბიექტი აპირებდა უკვე დამოუკიდებლობის გამოცხადებას, საკუთარი ფულის მოჭრას და დაიწყო კიდე ეს პროცესი გლობალურად. კი, ჩვენ გვახსოვს ელცინის ცნობილი მოღალატეობრივი სიტყვები: აიღეთ იმდენი სუვერენიტეტი, რამდენსაც შეძლებთ. Ანუ ქვეყანა დაშლილი იყო და 2000-იან წლების 99 წელს, 2000 წელს მოხდა ის გარდატეხა, რომელიც აი დღეს ჩვენ უკვე სახეზე გვაქვს. ამ არჩევნებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, უნდა ეს არჩევნები მოიტანს სერიოზულ ცვლილებებს. სერიოზულებს რა კუთხით? ის, რომ მოსახლეობა მხარი დაუჭირა ვლადიმერ პუტინის პოლიტიკას, ამ შემთხვევაში გულისხმობ უკრაინის მიმართ და უფრო მეტი საშუალება მიეცემა დღევანდელ პრეზიდენტს, რომ უფრო მკვეთრად და უფრო მკაცრი ნაბიჯები გადადგას და უკვე პრაქტიკულად აღარ მოერიდოს დასავლეთთან ურთიერთობას. მან ყველაფერი გააკეთა, მე კარგად მახსოვს მისი პირველი ნაბიჯები, ყველაფერი გააკეთა, ყველა შეთანხმებაზე წავიდა დასავლეთთან, ყველაფერი შესთავაზა. უნდოდა გახდარიყო რუსეთი ცდილობდა გახდარიყო დასავლეთის ნაწილი და ვლადიმერ პუტინმა ეს რამდენიმე თვის წინ აღიარა, რომ ალბათ ჩემი შეცდომა იყო გულუპრულობა, რომ ნატოში გაწევრიანების შესახებაც კი მქონდა საუბარი. ყველა პირობაზე წავიდა რუსეთის ხელისუფლება და ბოლო აღმოჩნდა, რომ მათ არავინ არ ელოდა იქ. არავინ არ ელოდა დასავლეთში, მხოლოდ ელიან იმ ოლიგარქებს, რომელმაც მილიარდები დაიტაცეს, ჩავიდნენ და ახლა იქ მილიარდებს არწმევენ და როგორც პუტინმა უწინასწარმეტყველა დაიღლებით თქვა მტრის კლაპვითო, ეს ნიშნავდა რომ გაძარცვავდნენ იქ და დაატოვებდნენ ყველაფერს. ამიტომ დღევანდელი არჩევნები, რომელიც ჩატარდა, გამოიწვევს კიდე ერთ რამეს. ვლადიმერ პუტინი დაემშვიდობა თავის წარსულს, დაემშვიდობა ყველა იმ პირობას და ყველა იმ შეთანხმებას, რომელიც მას ჰქონდა, ადამიანური, ჯენტლმენური, თანამდებობრივი, აბსოლუტურად განოლებულია სიტუაცია და განსაკუთრებით აი გერმანიის კანცლერის სიტყვებმა, რომ ჩვენ მინსკის ხელშეკრულებას მართლა კი არ ვაპირებდით ამ ხელშეკრულების შესრულებას, არა, ჩვენ მოგატყუეთ და ეს დროის მოსაგებად იყო საჭირო. მსგავსი ტყუილი რუსეთის ხელისუფლებას ბევრჯერ მოუსმენია, ბევრჯერ გადაუყლაპავს, მაგრამ დადგა ის მომენტი, როდესაც დასავლეთის მცდელობით, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რუსეთი დააყენეს ფეხზე. ეს პირდაპირ დღეს რა მდგომარეობაა რუსეთში და უახლოვეს თვეებში რაც იქნება, ეს არის პირდაპირ დასავლეთის დანაშაული, რამე თუ დაახლოებით 10 15 წელი გაგრძელებულიყო აი ეს მიძინებული მოხრობა, ასე ვთქვათ, რუსეთი ალბათ ვეღარ დადგებოდა ფეხზე. ანუ უცფათ მოინდო, ვერ მოითმინა დასავლეთმა გამომდინარე იმ შიდა კრიზისისა, რომელიც დღეს ამერიკის შეერთებულ შტატებში და რომელიც 2008 წელს დაიწყო, მათ სხვა გზა აღარ ქონათ. ან უნდა მოეხჭოთ რუსეთიდან მთლიანად შეეცვალათ იქ ხელისუფლება და ის ნედლეულის ბაზა უნდა აიღოთ, ან კიდე იღუპებოდნენ. აი ამ სიჩქარეში მოხდა ის, რომ რუსეთმა გამოიღვიძა და როგორც ამბობენ, დათვი გააღვიძეს და დღეს პრაქტიკულად მთელი მისი სამეზობლო არის გარკვეული შიშის ქვეშ. ამიტომ ეს არჩევნები არის საეტაპო, რომელიც რმადავარ დარწმუნებული რუსეთს გაიყვანს ახალ
realubaši da ახალ სარბიელს. Ну, бევრად ყოველ შემთხვევაში ვლადიმერ პუტინმა ნამდვილად მიიღო ლეგიტიმაცია бევრად უფრო ხისტი მოქმედებების ალბათ. А, ბატონო ირაკლი, თქვენთანაც მინდა გადმოვიდე დაახლოებით იმავე კითხვით, რაც დაკავშირებული არის აი ამ მოსკოვის ტერაქტთან. Ჩვენ ნახეთ ამ ხრივ ერთგვარად თავიდან ცოტა არ იყოს დაბნეული პოზიციები და დავარქვათ ამას დასავლელი ლიდერების მხრიდან. Უნდა იყოს საერთოდ რომ პირველი ვინც ერთ-ერთი პირველი ვინც გამოეხმაურა მომხდარს იმავე ღამეს ეს იყო თეთრი სახლი რომელმაც კატეგორიულად გამორიცხა ყოველგვარი ეჭვი მისი მონაწილეობის და თქვა რომ ჩვენ აქ არაფერ შუაში არ ვართო და ასევე აღინიშნა რომ დარწმუნებულნი ვართ რომ არც კი კიევი არ იქნებოდა ამ ტერაქტის უკან მდგომიო. Ამის შემდეგ სულ რამდენიმე საათის განმავლობაში ჩვენ ვნახეთ ძალიან შეცვლილი ერთმანეთის საპირისპირო პოზიციების სხვადასხვა ლიდერების მხრიდან. Ნახეთ თვითონ პირადად ზელენსკის მხრიდან ჯერ თვითონ რუსეთის დადანაშაულება რომ ეს პუტინის ხელწერაა და გაიხსენებდნენ იმ ჩეჩნეთის ომის პერიოდს თითქოს იმ შემთხვევაში რაიმე კონდეს ჯერ დადასტურებული, მაგრამ ამბობდნენ რომ ეს პუტინს ახასიათებს ასეთი საქციელი. Მერე გამოჩნდა ISIS-ი და ისლამური სახელმწიფოს აი ამ ტერორისტული დაჯგუფების მონაწილეობის კვალი. Ყველაფერი კეთდება ერთგვარად მიუხედავად იმისა რომ გამოძიება მიმდინარეობს მათ შორის ამ დრომდე და ხა საბოლოო შეჯერებული ვერსია ჯერ არ არის წარმოდგენილი არავის მხრიდან. Თავარი საზრუნავი ამ მხრივ არის რომ ისრები არიდონ უკრაინულ მხარეს. Როგორ ფიქრობთ ეს რისი მომასალებელია თავად სხვა შორის იყო ამაზე მარია ზახაროვას გამოხმაურება რომელმაც თქვა რომ ზუსტად ის რომ ჯერ გამოძიება არ არის დასრულებული და მეორე მხარე უკვე რაღაც ვერსიებს გვთავაზობს ეგ ჩვენთვის სამხილია პირიქით ამ პროცესში. Აი თქვენ რა შეხედულება გეკნებათ ამასთან დაკავშირებით? გამარჯობათ, მოგესალმებით. Ცოტა ძალიან რთულია ჯერ გამოძიების დამთავრებამდე თქვა რამე ისეთი გლობალური ანალიზი უფრო სიღრმისეული ანალიზი გავაკეთოთ ამ პროცესების. Თუმცა ნათლად ჩანს და იკვეთება რომ რუსეთის ხელისუფლება სერიოზულად აპირებს იმ ადამიანთა ჯგუფის მნიშვნელობა არ აქვს პირდაპირ მონაწილეობდნენ ამ იმათ მარტო იმათ კი არა ვინც პირდაპირ მონაწილეობდნენ ამ საიყონეს არამედ იმათ ვინც ვისაც ჩათვლის ორგანიზატორად ან იმ ადამიანთა წრეს შემოსაზღვრავს რომლებიც უხილავი ადამიანთა ჯგუფი რომლებიც მონაწილეობდნენ ამ პროცესში. რა თქმა უნდა, ისტრა პოლიტიკაში არის ერთი ძალიან საინტერესო საინტერესო დეტალი, ერთი რაღაცა რომ ძლიერი ყოველთვის მართალია. ჩვენ გვინდა, არ გვინდა. ახლა აქ საუბარია, თქვენ ახსენეთ თეთრი სახლის განცხადება პირველი ვეღამის. Რომ გააკეთეს განცხადება არავითარ შემთხვევაში უკრაინელები ამაში არღებულობდნენ მონაწილეობას. Თუმცა შემდგომ უკრაინული მხარის განცხადებები ასე შემდეგ და შემდეგ. მათ იციან, მაშინაც მიყვნენ და ეხლა იციან, რომ ამას მოყვება რუსეთის მხრიდან სასტიკი, საშინელი რეაქცია იმ ადამიანების მიმართ, ვისაც რუსეთი ჩათვლის ამ ტერაქტში მონაწილედ. Ну, როგორც ჩანს, ну, როგორც ბზანეთ, მე არ მიყვარს ერთ გამოძიების დამთავრებამდე ვინმეს ხელი დავადო, თუმცა თელი ეს რუსული ანალიტიკური ჯგუფების სხვადასხვა წერილები, განცხადებები, პოლიტიკური კლასის განცხადებები, მართველი წრეების, ჯგუფების ყველა ერთხმად აღნიშნავს რომ ამაში მონაწილეები არიან უკრაინელები. ეხლა იმ ISIS-ზე იყო საუბარი, რომ ISIS-ზე თუმცა ტრამპმა პირდაპირ განაცხადა 2016 წელს, რომ ISIS-ს შექმნა თვითონ ბარაკ ობამას ადმინისტრაცია, დემოკრატების ადმინისტრაცია. შესაბამისად, მე ვიხრები უბრალოდ როგორც ანალიტიკოსი პროგნოზი მინდა გავაკეთო, რომ ეს ყველაფერი ეს ისრები წავა უკრაინისკენ და ეს გამოჩნდება 22 მაისის მერე. როგორც ვიცი დღეს თუ წუხელ უფრო სწორედ, სამთიანი პატიმრობა შეუფარდეს ამ ადამიანებს, ვინც აიყვანეს. შესაბამისად, ალბათ სამ თვეში ხმთვადო შეიძლება ვერ გამოიძიონ სამ თვეში, თუმცა იმასალებს და დადებენ რომელიც კვალი რომელიც დაგვანახებს კვალი მიდის უკრაინელებისკენ. Და შესაბამისად მე მერწმუნე თქვენ ასეთი ტიპის განცხადებით, თუმცა პუტინის განცხადება რომელსაც მან პირდაპირ განაცხადა ხო შაბათის მიმართვის დროს ჩვენ ყველას დაუჭით დღეს მის განცხადებაც იყო მედვედევის. Მე დარწმუნებული ვარ ძალიან ცუდი დღეები ელის უკრაინის პოლიტიკურ ელიტას, ძალიან ცუდი.
ისინი სასტიკად გაუსწორდებიან ამას. ერთის მხრივ, აი თვითონ დასავლეთის განცხადებები იყო, მაგრამ მაგალითად ბრიტანეთის თავდაცვის მინისტრმა პირდაპირ მოიწოდა რუსეთს, რომ არ გამოიყენოს ეს საბაბად უკრაინაში ომის ესკალაციისთვის. ეს ერთგვარად არ არის იმისი აღიარება, რასაც ამდენი ხანია ჩვენ გვასმენინებენ, რომ აი ხა რუსეთი იმიტომ ვერ მიდის წინ უკრაინაში, რომ მეტი არ შეუძლია უბრალოდ, მეტი რესურსი არ აქვს ამ ყველაფრის. და ეხლა მეორეს მხრივ თან ვიგებთ განცხადებას, რომ აი ეხლა ეს აღარ გამოიყენო უფრო მეტი ესკალაციისთვის. არ არის ეს იმისი აღიარება ერთის მხრივ, რომ თურმე რუსეთს თურმე შეუძლია უფრო მეტი გაკეთება. თავს იკავებს ჯერჯერობით, ნუ რა თქმა უნდა. მე არ ვიტყოდი ეხლა, რომ აი სპეცსამსახურები დაწყებული. მათზე ამ ხალხზე, ამ პოლიტიკურ კლასს წარმომადგენლებზე დაიწყება ნადირობა მათზე. ეს იქნება მათი მხრიდან კანონიერი ცელი, როგორ სამიზნე. მე დარწმუნებული რომ ამაში ერთ წელიწადში იქნება, ორ წელიწადში იქნება, მათ ყველას გაანადგურებენ. აი თუნდაც მე ამის თქმის საფუძველს მაძლევს ჩეჩნეთის მაგალითი. იქ ყველა თითქმის ჯოხარ დუდევი დაწყებული და ხატაბი დამთავრებული. ყველა ფიზიკურად გაანადგურეს. ზოგი იორდანიაში მოკლეს, ზოგი ევროპაში მოკლეს, ზოგი ჩეჩნეთში მოკლეს და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. შესაბამისად იგივე დღე ელის უკრაინის პოლიტიკურ ელიტას. მე დარწმუნებული ვარ, რუსული სპეცსამსახურები შეეცდებიან ზელენსკის ლიკვიდაციასაც. მე ამაში დარწმუნებული ვარ ამაში. ეხლა ერთ წელიწადში იქნება თუ ორ წელიწადში, ну, ეს ფაქტია. მე ამაში დარწმუნებული ვარ. ნუ შემთხვევაში თუ დადგინდა ნამდვილად ეხლა კავშირები, ნამდვილად მე ვთქვი ერთხელ, პოლიტიკაში არის წესი ასეთი. ძლიერი ყოველთვის მართალია. უფრო ძლიერი კიდევ უფრო მართალია, რა თქმა უნდა. ამიტომ და ძლიერს ვერ ასამართლებენ. საერთაშორისო სამართალია, საერთაშორისო სისტემა უფრო სწორად ანარქიული და ძლიერს არ ასამართლებენ. ისინი გააკეთებენ იმას, რასაც ჩათვლიან საჭიროდ. თუ ჩათვლიან და მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩათვლიან საჭიროდ, ეხლა პუტინმა რო განაცხადა, ხო, რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტმა, ჩვენ ყველას დავჭიდნო დაახლოებით ეს კონტექსტი იყო, ვაზმეზდი რა, სიტყვა გამოიყენა. შორიზება იქნება ყველას მიმართ. მე რუს ეხლა როგორც მკვლევარს გეუბნებით, რომელსაც რუსეთის პოლიტიკა მეტნაკლებად იცის, არავის არ დაინტობენ. არავის არაფერს არ შეარჩენ. განსაკუთრებით ეს დღევანდელი რუსეთის ფედერაციის პრეზიდენტი, მისი რაც ვქვა საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა, ჩემი კვლევის სფეროსაც წარმოადგენდა და ნუ ვიცი რა, როგორი ტიპაჟის ადამიანია და ის მათ არ დაინდობს. თან ძველი სპეცსამსახურების წარმომადგენელია. მან იცის რა უნდა გააკეთო. ისე მეორე დღეს საღამო დაახლოებით 4 იმ საღამოსაც შეეძლო სიტყვი გამოსულიყო და მიემართა ის. აწონდა ალბათ რაღაც ინფორმაციებს გადახედა, მიაწოდეს რაღაც ინფორმაციები და მეორე დღეს დაახლოებით 4-5 საათი იყო ეს განცხადება. მაგაზე სხვათაშორის ზელენსკის ჰქონდა თავისი პოზიცია, რაც მე მოვისმინე, რომ აიო, ხო ხედავთო, დაახლოებით ერთი დღე დაჭირდა პუტინს იმისთვის, რომ ეფიქრა როგორ და არ როგორ დაეკავშირი, თვითონ დადგაო ეგ ყველაფერი და მე ერთი დღე ფიქრობდა როგორ დაეკავშირებინა ეგ უკრაინასთანო ეგ ყველაფერი, ანუ რასაც გვთავაზობს ამ შემთხვევაში უკრაინული მხარე, არის ესეთი ვერსია, რომ პუტინმა ეს თვითონ მოაწყო, მაგრამ ჯერ ეს ხო სვაჟლეტო, იმიტომ რომ მე უკრაინელებისთვის დაებრალებინა, მაგრამ აი იმდენად სულელია, რომ ჯერ ხალხი დახოცა, თავისი ხალხი ხო სვაჟლეტოა მოაწყო და აი მერე დაიწყო ფიქრი, რომ მოდი აბა ეხა ეს უკრაინას როგორ დაუკავშირო. ახლავით ეს იყო, რასაც ზელენსკი მოუწია. ეს ესე შევხედოთ რა ამ საკითხს, აი თქვენ სიტყვას გავაგრძელებთ, უნებას მომცეთ. თვითონ მოაწყო, ანუ რა აუცილებლობა ნებისმიერ ტიბატან ეგეც ლეგიტიმური ნებისმიერ ფაქტს, რომელსაც ხელისუფალი ჩადის, რაღაცისთვის აკეთებს, ხო? ან ლეგიტიმაციის გასაზრდელად, ან გავლენის გასაზრდელად, ან იმისთვის, რომ ხელი გაეხსნას და რამე ისეთი მოიმოქმედოს, რაც აქამდე ვერ შეძლო. ანუ არც ერთი აქ ჩემს მიერ ჩამოთვლილიდან მას შეზღუდვა არ ქონია. პირიქით, დასავლეთის ყოველი ნაბიჯი მას უხსნის ხელს და მოაწყოს თავისი არჩევნები და საკუთარი ხალხის ასეთი სასაკლაო აუცილებლად მასზე წავიდოდა, აუცილებლად დასავლეთ იტყოდა, რომ მან, თუმცა დასავლეთის არც ერთ ლიდერს არ გაუბედავს ეს, გარდა ზელენსკისა. ზელენსკი წყვილად ხდება, რა მდგომარეობაში ჩააგდეს და ყველა ზელენსკის მსგავსი ჭყალებში ლიდერის ბედი არის ეს. ეს არის ქრესტომატია საერთაშორისო ურთიერთობაში, პოლიტიკაში თუ გეოპოლიტიკაში. ზელენსკი არის ქრესტომატიული პიროვნება, რომელიც კარგად შეარჩიეს თავის დროზე, მისგან გამოძერწეს რაღაცა უბედურება, რომელსაც ქვეყანა დაშალა, ხო?
Amitom, rusetis prezidents arcet componenci, arcet de boda, ufromet sa zgătut, izmzard de economicul rudgomareoba, rumeliz ruset sa agda, gansa utrebit, sa ucadru sa amrețolo complexi, rato, ai chitho, vizcir de ba. Nu, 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 colega Dametahueva, rom rusetis, mholot șigina ceamușla, i hoșesaz lebeli, anu șigina tapet kebașei lebuda. Da, are garedan. Versan ciema, versan hedruzala, es verset zlo. Iar ruset mentaloba, acest. Arșei leba, rusia de mie, ceak, rund gomarubaș, am gomarubaș, sehla. Es amuhet kaus. Arșei leba, rusia de mie, gahadu, damuki debuli, da, ma patiet, hușiat, gutkoms, etma, sama se atasia niman kanetieros, da, meores, ma patiet, kartofilis, da, žavek e trespul jarkodes, aia musa martlobas, rusetis mentalubada, rus mentalubada, saborne mișlenie, aza kolektivuri azroneba, rumenat, stalinba, fantastiura ticoda, da, aia mazia, acum telitavisi, sașnau politica, da, nu, socialul lift, abide, eskiderații, rumenat, ruseti da, kena perze, da, kwekana, da, to, virtuul sahem si pot, da, is tehnologie, biromet sahla, atomit ruseti i caustaus, isit stalinis da berias, dam sa hureba, da, kosmos izda, kola peris, rasat samucian slepši, trotski sma hušoma, a se odkrat miahci, ako, ikidan mu disa skola peris. Am dom, ruseti shvana era tverik schorebs, es arari misi bunebrimi dgomareova, es arari misi bunebrimi hopa, is ausluva ce iculeba. Și შეიძლება აუცილებლად იმ სტალინურ მეთოდზე, რომელმაც აჩვენა სოფლიოს, რომ კაპიტალიზმის კრიზისის წიაღში, რომელიც დაიწყო მე-20 საუკუნის დასაწყისში, მე-19 საუკუნეში იყო რა პატარა პერიოდი, მე იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში, ზუსტად მაშინ წამოვიდა. Ერთი მხრივ ფაშიზმი წამოვიდა, მეორე მხრივ წამოვიდა სოციალიზმი, სტალინური მეთოდი, ანუ სტალინური სოციალიზმი. Ჩვენ უნდა დავყოთ comunistebis martveloba Stalinamde 34 წლამდე 33-ამდე და 56-დან 60-ს საბჭოთა კავშირი დაიშალა. Ეს აბსოლუტურად განსხვავებული თავისი არსით, თავისი შინაარსით, თავისი გნება თუ ვიზუალიზაციით ეს ის განსხვავებულია. Იდეალური მექანიზმი იყო შემუშავებული. Მეორე მსოფლიო საომულო ომი რომ არა, საბჭოთა კავშირი აბსოლუტურად პირველი ქვეყანა იქნებოდა და ის შექმნა ადამიანური ცხოვრების მოდელს, რომ ყველა შეიძლება მეტნაკლებად განსხვავება ქონდა, იყო მათ ცხოვრების წესში და დონეში, მაგრამ აი ესეთი კატასტროფული განსხვავება, რომელიც ახლა არის, ეს არის სოციალური უბსკრულია. Ანუ რუსეთი ყველა ვარიანტში, ყველა ვარიანტში, მარტო რუსეთი კი არა, დიდი ალბათობით სოფლიო დაუბრუნდება სოციალისტურ აზროვნებას. Კაპიტალიზმმა ამოწურა თავისი, მაგრამ ახლა ჩვენ მოგახსენებთ, იმპერიები შეიძლება 100-150 წელი ხდებოდეს იმპერიის ყმა და ასე ვთქვათ იმ წყობის, რომელიც ახლა, მაგრამ აი ეს 5 საუკუნიანი ციკლი მთავრდება და ჩვენ ან საბედნიეროდ ან საუბედუროდ მოვყევით ამაში, რომელიც დაახლოებით 1-10 წელი ალბათ გაგრძელდება. მაღალი პერიოდია ნამდვილად. ბატონო ირაკლი, საინტერესო არის აი რა უნდა იყოს ამ შემთხვევაში რუსეთის პასუხი ამ ტერაქტზე. Გულისხმობ რას, ის რომ დაუშვათ კონკრეტულ მონაწილე პირებს, ანუ ის თავში ეს ყველაფერი მოიხარშა სათითაოდ გაუსორდებიან ალბათ. Არ ამგონია რომელიმე სხვა სახელმწიფო სხვანაირად მოქცეულიყო, გინდა შეერთებული შტატები თუ გინდა რომელიმე სხვა, ეს უკვე უშუალოდ სახელმწიფო ღირსების საკითხის არის, რომ ვინც ეს ტრაგედია დადგა, ყველას ალბათ შეიძლებიან რომ შური იძიონ, მაგრამ საჭირო არის თუ არა თქვენი აზრით ასეთ სიტუაციაში რუსეთისთვის არა მხოლოდ აი ეს ინდივიდუალურად პირების გამოვლენა, არამედ უფრო როგორ ვთქვა, მასშტაბური თუნდაც ესკალაციის ახალი ტალღის დაწყება. Ერთგვარად ხო არ იქმნება რუსეთის ირგვლივ ასეთი ვითარება, რომ აი კუჩურენაზე თუ ვიტყვით, ერთხელ თუ გაატარებ, რომ მერე კიდე ბევრჯერ მოგიწევს გატარება, აი ასეთ მდგომარეობაში ხო არ უპირებენ რუსულ სახელმწიფოს, რომ აღმოჩნდეს? Იმიტომ რომ დედაქალაქში როცა ასეთ რაღაცას გიცხობენ და ხა შენ თუ ამას მართლა ისეთი პასუხი არ მოაყოლე, რომ მეორეჯერ თავში მსგავსი აზრი არავის მოუვიდეს, გასაგებია რომ ეს სერიოზული რისკი შემცველი. И вот оно, სხვადასხვა ძალიან კარგად ახსენეთ გატარებაზე, რაც ეს спецоперация დაიწყო უკრაინაში. Რუსეთმა ბევრჯერ გაატარა. Გვახსოვს ეს წითელი ხაზები, წითელი ხაზი, წითელი ხაზი, მე და ლეოპარდი, მე რა ტაურუსი ჯერა გადაუცეთ, მაგრამ ნუ ვიზდებოდა ეს. Ეს იყო წერტილი, რაც მოსკოვში მოხდა გუშინ წინ.
ეს იყო წერტილი და არ ამგონია უკვე რუსეთმა უკვე გააოლო მაწეთელი ხაზი და უკან დაიხიოს ერთი ნაბიჯითაც კი. Ის მაქსიმალურად ყველა მიმართულებით, აი დღეს დაბომბეს კიევი, ორჯერ მეორე სანამ შემოვიდოდი სტუდიაში, მეორე დაბომბები განხორციელდა, თავდასხმები სხვადასხვა ობიექტებზე, განსაკუთრებით როგორც კითხულობდი, იმის აკვია დაზვერვის შენობა დაბომბილი უშიშროების შენობა, ბეოს დიახ. Ალბათ მე ვარაუდობ, მე კიდე ვარაუდობ, რომ რუსეთი ემზადება დიდი კონცერტებისთვის უკრაინაში. Ну, ყველა მიმართულებიდან ჩანს, რომ ეხლა სამხედრო ოპერაცია ავდიევკა შემდგომ გარკვეულ კილომეტრაჟით შეიწია რუსული არმიას ეგონაში, თუმცა მაინც ის ფართო მასშტაბიანი ოპერაცია ამ ბრძოლის ველზე, ну, დღევანდელ პირობებში არ ხორციელდება. Შესაძლოა, აი ავდიევკას დაკავებით რამხელა ბენეფიტიც მიიღეს. Фактია რომ არუსარგებელია თან. კი ბატონო, ჯერ, ну, ეს ალბათ რუსის სამხედრო სპეციალისტები, გენერლები გადაწყვეტენ ხარ სამხედრო ოპერაცია ჩაატარებენ, თუმცა ეს იქნება კომბინირებული მოქმედებები უკრაინის წინააღმდეგ, როგორც დიდი ფართომასშტაბიანი სამხედრო შეტევა, კონშეტევა და ასევე სპეცსამსახურების დონეზე ინდივიდუალურად კონკრეტული ადამიანების ფიზიკური ლიკვიდაცია. მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში შეეცდებიან გაანადგურონ უკრაინის მაღალჩინოსნები და ასე შემდეგ. მე არ გამოურიცხავ, რამდენი ხანი თავსი კავებ და რუსეთის ხელისუფლება იერიშებს, გადაწყვეტილების მიღების ცენტრებზე იერიშებს არ ახორციელებს. მე მახსენდება სხვაჭორის ომის დაწყებიდან რამდენიმე თვეში ილაპარაკა ისრაელის წარმომადგენელი იყო, რომელმაც გაასაჯაროა ზელენსკისთან საუბარი. მაშინ და თქვა, რომ ზელენსკი ომის დაწყების პირველივე დღიდან იყო მაგით შეშინებული, გეგმავს თუ არა პუტინი ჩემს ლიკვიდაციასო და მიიღო მაშინ გარანტია, რომ არა, არაპირებს ჯერჯერობით ჩემს ლიკვიდაციას. Ну, ეხლა ამით ამ ტერაქტით მან უკვე მიიღო ლეგიტიმაცია, კარბლანში აიხსნა. Да, მე მგონი, მე ну, სხვა გამოსავალი უბრალოდ არა აქვს, მათი განცხადებებიდან, პოლიტიკური კლასის განცხადებებიდან ჩანს, რომ ისინი დაიწყებენ ამ მიმართულებითაც მუშაობას. მე უბრალოდ მინდა გავთქვა, რომ მე მეწოდება მართლა უკრაინელი ხალხი, უკრაინელები მეწოდებიან რა დღეში ჩააგდო ამ მარიონეტულმა პოლიტიკურმა კლასმა, რომელიც დღეს მართავს კიევში სიტუაციას. Ну, ისინი პრინციპში რას მართავენ? დასავლურ სპეცსამსახურებს მართავენ ყველაფერს, მაგრამ აი მდგომარეობამდე მიიყვანეს და კიდე ფაქტობრივად უკრაინის სახელმწიფო, ამხელა სახელმწიფო საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ 91 წლიდან რამხელა საზღვრებში დაახლოებით 52 მილიონი, თუ არ ვცდები, 52 მილიონიანი რესპუბლიკა იყო. ფაქტობრივად გაანახევრეს როგორც ტერიტორიულად, ისე დემოგრაფიულად ადამიანური რესურსის თვალსაზრისით. ეხლა მეცნიერებაზე და სხვა დარგებზე რა თქმა უნდა, ეკონომიკაზე და საუბარი ხო წარმოვიდგენიათ, გარედან ატრიბუტიკა ფაქტობრივად აღარ არის. რა თქმა უნდა, ეხლა გარედან წარმოვიდგენიათ, გარედან გამოყოფილი კრედიტებით, უგრანტებით ვრიგდება ხელფასები და პენსიები. რა სახელმწიფოებაზე საუბარი, ხო? ამიტომ მე ვთვლი, რომ უკრაინას, აი მე მართლა დიდი წყენით მომობ მას უკრაინას, როგორც სახელმწიფოს მალე დაასრულებენ, როგორც პოლიტიკურ სუბიექტს, როგორც საერთაშორისო სამართლის სუბიექტს. Ну, это არის სამწუხარო ფაქტია ყველასთვის, იმ სახელმწიფოებისთვის პირველ რიგში, ვინც პოსტსაბჭოთა სივრცეში იმყოფებოდა. Ეგ უნდა იყოს რა თქმა უნდა, ის გასა შესაძლებელი იმ ხალხისთვის, რომ ვინც აი ომის დაწყების პერიოდში მანამდეც გამოთქვამდა მაგ ვარაუდს, რომ აი ეს ამ სცენარით წავა პროცესი და ამის გამო ვიყავით გამოცხადებული რუსეთის აგენტებად და თითქოს პუტინი მიხდი და პლუს რომ ეგველაპარაკა. ეხლა ვინც არ უნდა იყვიროს ეს IC სისტემა ჩვენ ვიცით და თვითონ ამერიკელები აცხადებს და ყოფილი სპეცსამსახურების თანამშრომლები თვითონ აგერებს თქვი ერთხელ და ტრამპმაც განაცხადა. IC-ს შექმნილია როგორც თავის დროზე თალიბანი და უსამა ბენ ლადენი, ეს ბევრი ფაქტი არსებობს. თვითონ ვინც ღებულობდა ამ ფიგურის შექმნაში, ბჟეჟინსკის სიტყვებია, ბჟეჟინსკი პირდაპირ განაცხადა 94, ну 90-იან წლებში. თვითონ განაცხადა. შესაბამისად, აი ეს ამერიკელები შექმნილია და ეხლა ამერიკელებს როგორი მაქვს უკრაინელებთან, ოღონდ არ მოგიდგენიათ ეხლა. და თან ისედაც ეხლა მოდი ესე ვთქვათ, ISIS-ის ტერორისტები იყვნენ თუ არა ამ ამის უშუალოდ შემსრულებლები, ეგ სულაც არნიშნავს იმას, რომ ისინი რაღაც პირადი მიზნებით მოქმედებდნენ. ეხლა ზოგადად ამ ტერიტორიაზე, სირიაში, ერაყში, პალესტინაში ამ რადიკალური ძირითადად ისმაილიტური დაჯგუფებების, ამას აქვს ათასწლოვანი ისტორია, ანუ დღეს კი არ დაწყებულა, ISIS-ი კი არ არის, გაცო, მხოლოდ მანდ და
am atasloan istoriis განმავლობაში ხა ყველა ვინც არის ამ სფეროში ასე ვთქვათ ნუ ამ ისტორიებში ასე თუ ისე ჩახედული ყველამ კარგად იცის ის რომ დაუშვათ შეიძლება უშუალოდ ჩემს სრულებლები ყოფილიყვნენ კავშირში ამ ორგანიზაციასთან სულაც არნიშნავს რომ ეს არის რაღაც ეს ორგანიზაცია ამ შემთხვევაში მისი პირადი მიზნით მოქმედებდა და ამას არ ყავდა დამკვეთი სხვა აიცით რა აი ბევრი სპეციალისტი წავიკითხეთ და ბევრ ასალებსაც მეგობრებსაც ველოდე საუბრე და ყველამ ერთხმად მითხრა რომ ამ ეს ხელწერას ამ ტაჯიკებმა გააკეთეს ანუ ის ჩანდა უცხოელი ჩვენ დავინახეთ ხო ეს არ არის არანაირი ICC-ის ასე ვთქვათ ხელწერა ვინაიდან თუ ის ტერორისტები ისლამურ სახელმწიფოს ტერორისტები ფულის გულისთვის არ კლავენ ხალხს რა ქუჩაზე მაგ იდეის გულისთვის კლავენ და პლუს ამას დამალვას არ ცდილობენ პირიქით მათი მეთოდი არის პირიქით ყველაფრის აჯავრება გაკეთება რომ ტერორი დაცეს ცეოლების აყვანა და შიშირო დაცესონ ეს არის მასი მთელი თავისი ეთქვა სტრატეგიი და ტაქტიკი რომელსაც მიმართავენ ICC-ის წევრები უბრალოდ ეს ეთქვა წინასწარ ჩაფიქრებული განზრახული გეგმა იყო ამერიკელების მხრიდან რომ უნდა გადაებრალებინათ იმაზე რა ქვია ICC-ის წევრებზე იმ საერთოდ სხვათაშორის ეთა ახლობით ერთი არას ტერაქტიდან 1 საათის შემდეგ ხრისტო გვოზდევი ასეთი კიდე ერთი ვითომ რა ვიცი რა წარმოადგენს ანალიტიკოსი თუ ექსპერტი რუსეთის მანას დაიწყო ICC-ზე საუბარი თითქოს ერთმა შეთანხმებულად უყურამ რა და კიდევ მეორებ ახლა პუტინისტებს აპატეთამ გამოთქვა პაბარაბანო ისინი რვის თქვენ ICC-ს და ადმეხას თუ ვის ამათ აირჩეს სამი ზნე ეს არის უკრაინა და უკრაინის პოლიტიკური კლასი რაც არ უნდა იყვილონ ახლა თეთრ სახლში თუ იმაში რა ქვია კამბოჯაში ამას უკვე არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ერთ მნიშვნელოვნად უკრაინის პოლიტიკური კლასი განადგურება მოხდება უახლოეს ხანებში ეს ცუდია მე გეუბნებით ახლა მე კი არ ვამბობ ვინმეს მოკლა კარგია და მომწონს მე ეს მე გეუბნებ რეალობას რაც მოხდება რა თქმა უნდა ის პირდაპირ ითქვა მათ შორის დევანდელი განცხადება იყო მედვედევი სადაც რომ პირდაპირ საუბრობს რომ ლიკვიდაცია არის ამ შემთხვევაში სხვათა შორის რუსული სპეცსამსახური სუდოპლატოვის სკოლა ბერია შექმნილი და სუდოპლატოვის სკოლა აი ბატონი მიშას კი ბატონო აი ვერტფრენი რო გაიტაცა უკრაინის ტერიტორიაზე გადაიყვანან და ესპანეთში მოკლეს რამდენიმე 6-8 თვეაკო და მე მანქანით გადავლილი. ანუ ჩვენ თუ ყურადღები დავაკვირდებით რუსეთის მას ასე ვთქვათ ტელევიზიებში ექსპერტების, ანალიტიკოსების გამოსვლებს დაახლოებით 2-3 თვეში ხდება მერე ის, რაც ისინი ასეც ისინი საუბრობენ ანუ ამზადებენ ნიადაგს იმისთვის რა უნდა მოხდეს და საზოგადოებას ამზადებენ. შემთხვევითი არ არის საზოგადოები აზრის მომზადება ხდება და მე არავის არ ურჩევ გაბრაზებულ რუსთან ერთიერთს დარჩენას. უკრაინა დატოვეს და ჩვენ აი როგორც ბატონმა ირაკლი მზანა უახლოეს პერიოდში დავინახავთ უკრაინის კატასტროფულ შედეგს, მაგრამ მე მაინც გონია რომ მომავალ წლამდე ეს გასტან საბოლოო შედეგი იქნება და დარწმუნებული ვარ ალბათ ამერიკის არჩევნებიც იქნება არჩევნებიც სექტემბერში გარკვეული იქნება სიტუაცია, მაგრამ საბოლოო გამარჯვებას ალბათ 80 წლის იუბილეზე ანუ დიცამულომში გამარჯვების იუბილეზე ვლადიმერ პუტინი აღნიშნავს ძალიან პომპეზურად და მაგითკენ მიყავთ სიტუაცია. ბატონ მიხეილ, აი ჩვენ საუბრობდი და თქვენც ახსენეთ, რომ რუსეთმა გაზარდა საკუთარი ეკონომიკური პოტენციალი მათ შორის სამხედრო მიმართულებით მრეწველობა, თუმცა ჩვენ ხო გვესმოდა მათ შორის დასავლური ქვეყნების მხრიდან, რომ აი დღე-დღეზე უნდა მოხდეს რუსული ეკონომიკის ჩამოშლა, რომ ისინი ვერ შეძლებენ სანქციებს თავი არიდონ, რომ იქ არის ძალიან მძიმე ვითარება, მე მახსოვს კიდეც რახმები წელდებოდა ერთი წლის წინ, აი ან ომის დაწყების პერიოდში, რომ რუსეთში პური გათავდა, აღარა აქვს რუსეთში პური გათავდა. ეს იყო მაგი ხორბლის მთავარი ექსპორტიორ ქვეყანაში, მაგრამ იყო ასეთი განწყობებიც. ნუ კვამლი უცეცხლოდ არ ჩნდებაო, ნათქვამია და იმისი თქმა, რომ ეხა რუსეთს საერთოდ არანაირი მიმართულებით პრობლემა არ შეექმნა, ალბათ არც ეს იქნება სწორი, მაგრამ აი რამდენად შესევს დღეს ამ სახელმწიფოს იმისი უნარი მართლაც, რომ გადამწყვეტი ძლიერი მოქმედებები განახორციელოს ფრონტის ხაზზე უშუალოდ. ისა უბრუნდები ჩემს მიერ ნათქვამს, თუ რუსეთის ხელისუფლება არ ჩაატარა რადიკალური ცვლილებები და არ დაანახა რუსეთის მოსახლეობას, რომ ისინი არიან ქვეყნის პატრონები და არა ერთეული ოლიგარქები და ერთეული
გამძიდრებული რაღაც კასტები რუსეთი ვერ გამოვა მდგომარეობიდან. Სწორედ აქეთ კენ იყო მიმართული რუსეთის პრეზიდენტის განცხადება, რომ ახალი ელიტები უნდა შეიქმნას და ამ ახალ ელიტაში იგი მოიაზრებდა იმ სამხედროებს, რომელიც იარაღით ხელში დღეს იბრძვიან აი ამ უკრაინის ტრაგედიას, ნუ ტრაგედიას ვეძახი მე ასე ესვე ვუყურებ ჩემთვის, აი ეს არის ორი მართლმადიდებელთა შორის ტრაგედია, რომელიც ტრიალებს. ასე მათზე აქვს აქცენტი. ახლა ნახეთ რა საინტერესო გამარ არის აგულ წრფელი პუტინი, იმიტომ რომ მე მომისმენია მის მიმართაც მათ შორის ბრალდებები, რომ აი ამ ლიბერალური ელიტის აღზევებას მანაც აგზნობლად შეუწყო თავის. მოდით ასე რამდენი წელი დაჭირდა სტალინს, რომ გამოსულიყო აი ამ ტროცკისტული დამოკიდებულებიდან. რამდენი წელი სტალინს, რომელიც იყო საკმაოდ ხისტი და გაცილებით ხისტი იყო ვიდრე ვლადიმერ პუტინი, ხო? რამდენი წელი დაჭირდა? პრაქტიკულად სტალინი გახდა 39-40 წელში და საერთოდ სტალინი თავისი მთელი სიდიადით იყო 45 წელს შემდეგ. მანამდე მას რომ არა ის რეპრესიები, რომელიც გახორციელდა ტუხაჩევსკის და მისი დაჯგუფების, რომ არა ის რეპრესიები, რომელიც იყო ჩატარებული. მე ყველას ხსოვნის წინაშე კეც ვიხრი, მაგრამ ჩვენ ტროცკიზმის განახლებულ ვარიანტს ვხედავთ დღეს რუსეთში. ეს არის სუფთა ტროცკიზმი, მათ შორის საქართველოში, და ამ ტროცკიზმს ისე დაუპირისპირდეს ის ხალხი, ვინც რუსეთისთვის რა იყო ტროცკიზმი? ტროცკიზმი ეს იყო ის, რომ უნდა გავრცელებულიყო მათი მართველობა მსოფლიოს ყველა ქვეყანაზე და არ უნდა ყოფილიყო აღებული ერთ კონკრეტულ ქვეყანაში. ანუ ლენინმა და სტალინმა ეს აიღეს რუსეთის მაგალითზე და როგორც მსოფლიო, საიდან დაიწყო საუბარი, საბჭოთა კავშირი იყო მოდელი ადამიანური ნორმალური ცხოვრების მოდელი იყო, რომლის სწორედ განვითარების შემთხვევაში, ახლა ბევრმა არ იცის, რომ სტალინის დროს იყო არტელები. დაახლოებით 25 მილიონი ადამიანი დაკავებული იყო იმ არტელებში, რომელიც ქმნიდა პირველადი მოხმარების, ეგრეთ წოდებული ფართო მოხმარების შირპატრებს, რომ ეძახიან ცაგნებს, დაწყებული პატარა რადიოებიდან, დამთავრებული კალამი იქნებოდა თუ ჭიქა თუ რაღაც. ანუ ესეც არ ვიცით ძალიან ბევრმა, ესეც ეხლა ხდება, რომ თურმე შეიძლებოდა შერეული ეკონომიკის ქონდა, ხო? მაგრამ რაც თავარია, დღეს რუსეთი მიხვდა, რომ მან უნდა გადაერჩინოს თავი. აქ არის გადარჩენაზე თავი. თუმცა თავის გადარჩენა, რომ სოფლიო ეკონომიკა ისე არის გაბერილი, ისე არის უკვე რამდენჯერმე არის გადახურებული ეკონომისტები რომ იტყვია, ეს უნდა გასკდეს. აუცილებლად გახდება. არ შეიძლება დოლარმა ძარცვოს უკვე დაახლოებით 70 წელი დოლარით ძარცვოს თემ სოფლიოს. და შეუძლებელია, როდესაც ერთ ადამიანს შეიძლება ყავდეს 5-6 იახტა, რომელიც მილიარდებს აღწევს, და მეორე ადამიანი აფრიკაში იქნება, აზიაში თუ სხვა კონტინენტზე. აი, სოფლიო ეკონომიკის გადახალისების თუ არ ვიცი ახალი ეკონომიკური წესრიგი შეიძლება დამყარების საქმეში, რა როლი აქვს BRICS? აი, ეს არის საინტერესო და არის თუ არა მართლაც საპირწონე ეს გაერთიანება იმ დასავლური მოდელის, რასაც თავაზობს ამ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში დასავლეთი მთელ სამყაროს. BRICS-ი ახლა ეს ეკონომისტების სფეროა, მაგრამ მე როგორც უყურებ, BRICS-ი ეს არის სუვერენული დამოუკიდებელი ქვეყნების ერთობა, რომელიც ერთმანეთს ვერ შეზღუდავს, არ შეზღუდავენ ერთი უბრალო მიზეზის გამო. მასში შემავალი ქვეყნები შეიძლება რაღაცა პერიოდის შემდეგ იყვნენ უკვე წონადები. ანუ მათი დაპირისპირება შეგვიძლია გამორიცხულია. ესენი უნდა იყვნენ ერთმანეთზე მიმულები და მათი თავარი ამოცანა. მე ასე ვხედავ, რომ BRICS-ის ბოლომდე არ ჩამოყალიბება, ეს არის მიმული ვალუტასთან. როგორც კი დოლარისგან დაიხსნის თავს BRICS-ის ქვეყნები და მოახერხებენ უკვე თავიანთი ვალუტის ან საერთო ვალუტის შემოღებაზე, დღეს რაზეა მთელი ომი? დღეს არის ომი დოლართან დაკავშირებით. დოლარი, რომელმაც უნდა დაამთავროს თავის ეგემონია, არ იღებ დოლარს, გბომბავ. იღებ დოლარს, გძარცვავ. ანუ ძალიან მარტივი მოცემულობა არის. და ორი სამი პრეზიდენტი შეეწირა ამერიკის შეერთებული შტატების ამ დოლართან ურთიერთობას და ასე ვთქვათ, ფერეს რო ეძახიან მასთან ურთიერთობას. ანუ ნამდვილად ამაზე დგას ამერიკის. ამერიკის როგორც კოლონიზატორები იყვნენ დასავლეთი და ინდოეთი და თვალმარგალიტი, ძვირფასი ქვები, ლითონები და ასე ვთქვათ გამოქვათ, ეს შეიცვალა დოლარით. ყველა ჩვენს პოსაბჭოური იქნება თუ მსოფლიოს 99% ქვეყანაში რაც ვალუტა არის გადაღებული დოლარია.
nebismeri acția, rumeliți contracția, rumeliți cateba tu, sapina s-a dat aici, ichidan, tot midis miliarde de americani și arteau statele și biuzeci. Ai esogurski, ce am ișleba, americani și arteau statele și ce am ișleba, roguț ze sahem tipu. Arar se usa, americani și arteau statele, dar ce bătaui sunt continente, iz bunebrim, gomareoba, roașeileba, ertma cuecana, ertenaze, martos telim soplio. Este suldem. Am istorisari echla buzola. Tore am găsit atât ușurate, bine, să bolucăm moșlăm trisas. Și el bine, dacă vrem să plouă, ceaiu xodos, cu un magram. Iisit suna tavis, ma dar tmos tavisit cili. Cuala suna gădă unat cilos. Rusetz, ce nu jachși? Adamia saugs. Rusetz problema rari. Misi pina se biaris cu scălș. Ce n xelpas roi gabda. Sfâ ginat cilips impuls. Ce nu jachș? Ce nu jachș? Ver muachvar Adamia. Nicho. Trăs, ramdeni celi este, dar ate ulicile bie, este exaltată. Rogurski, sapraget, ma gamoita, a tavis ocros maragi, America și Arteau în state, bine, nimic și daiba, America și Arteau în state, ma helde, ce mi dolari are pe agarariso, cam care buli, garda, aviam zi de bizda, bombtam și nebiso. Ce ule bine, zacua? Mescamete, metoxmete, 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 sau cum e, sau colonizația, și aici sunt civili, ragazhove, bankiri, romeli, ce-i gvartme, bolo, capix, da, i mohtu șoris, romeli, cerboda, șen sahši, tu kohši, adamianis, da, artfoda, bolo, capix. Da, bolo, bankiri, gartam, un epsilon, e gă. Adu, forma, șef. Sam artlian, iar. Zarcvis forma, liberalismis, tavari sahkleni, ari sa banco sistema. Usak murebi, și au dobe impuls. Arab Hairidan, Adamiani, Telicali, Mushaops, Celebze, Persid Gav, Zamtarši, Sicivieši, Sicheši, Mola, Vigaca, Nahevac, Amši, Močrili, Dolare, Bida, i Sarčo, Sabadeba, Saihebs, dar Ruca, onda mašin ga upasurebs imas. Adu, Zarcva, onda dasrudes, Samartljanova, Makitken Midis, onda soprio Zarcva da dasrudes, Amerike Šerte, to je pirumno, ta ne pretenzi, Arabak. Arts Amerike Šerte, Arts Europa, Stamagram, Sakartvelo, gahta sadzarcvi. Ce gonet, sota, akidan gatanili? Akidan asobit miliardi dolari skoneba gatanili. Me intelekzia agar vidzake fizikur, zalazda. Materialuri. Suta materialuri. Sakartvelo iku ekterti kola zlieri. Ukrainis meri, sakartvelo iku ekonomikurat, kola zi akua buli kwekana. Teram dgomari obaši vart, ho? Anu, nura, nu da guam atlesi mekus miliards, romei certi engurgesi gis. Da, cuandam tavis tavs mihe dostor, ce ძალიან gauzarcus, sacartolori gauzarcul. Ecla, ce cuandam perzeu sau brot, ne tuli, da, ce am colegul sa sud hairo, e sau bari, ne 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 Da, ce ni hedua? Ase, gagzele, bagașe, leba. Este are dam gupe, legiza sa cartolosus. Ce onda? Aviciot cursi, site mi-u divart. Da, zhapre, biragat sa ikat, sa ikat, sa ikat, sa ikat, America, sa camurit hulia. Este dam tordeba. Are avin arda guatsulis. Pardon, ex. Are avin arda guatsulis, ce nu va hulia. Se cu toși, ce nu gata scotul leba. Mi-i disi rost, si machet, ca e natro, adretul guian, hot geba, e moment, e rodisat. S-ar tot. Me varhol me este musazrebis, politica și da este secari ararse bobsura, vas mudmivi moțemulobevi, politica și cuela peri, macioris, iz benefiti, tracele, baravas procesi, dar mi-i hoaris, crediti, ragați, oadi, centuis moțemului, romelic, sora, duna, gamo, e tu ar gamo, e ne, mere, e si greba centuis uaris, ai cuen, cuen sahem, si pos mieța, imisi și sazle bloba, e sos da, cleani, periodi, gamo, uke de blobis, romelic, gauplanget, ima și rașit, gauplanget, da. Sam suharod midi smartlat stres procese i kit kendro, ragat, kadat shvatileba unda miigo, san sahemtsipom, an unda aerchios erti mkhare, an unda aerchios meore mkhare da, albat am lavirebis, egret tsodebuli, rogorc tsodebs khome, chveni khelsufleba, am politikis resursis ulupro naklebi ikneba. Badon Irakli, minda shevekho kide ert sakits, es ushvalot kartuli sazogadoebis reaktsieebs sheekheba. Tuiton aia Moscovist teraktan dakavshirebit ver vitqvit sabednierot ro es iqo umravlesoba eseni namdulad iqnen marginali jgupebi umravlesobam kartuli sazogadoebis viqodi ro chansaghi reaktsia khonda am tragediaze tsukhareba igrznoboda qvela saubarshi vints amase laparakobda socialur kselebshits ai solidaroba mshidobistvis shemtkhovashi magalitat ușualot aici sau ce teritoriile de coaule bismetani, tamformit gamoi, hata este mucuhareba, magram.
იყვნენ ასევე ადამიანები და ესეც ჩანდა სოციალურ ქსელებში, რომლებსაც არ ვიცი რა დავარქვა ამ ადამიანების რეაქციას, არ ვიცი, არა ადამიანური რაღაც ყიჟინა ჰქონდათ ატეხილი. არ ვიცი, რანაირად შეიძლება შენთვის სრულიად უცნობი ადამიანის სიკვდილმა შენში გამოიწვიოს ბედნიერება. ეხლა ეს ადამიანი რომ რამდენიმე ასეული კილომეტრით იქი დაბადებულიყო და იქ უკრაინის ტერიტორიაზე იქ მაშინ უბედურებას გამოიწვევდა და მწუხარება რა აქეთ რადგან დაიბადა, აი ყიჟინა ჰქონდა დაატეხილი ზოგიერთებს და ბედნიერები იყვნენ. ეს რა კარგი რაღაცა ხდებოდა, საქართველოს ხელისუფლებას აკრიტიკებდნენ, რომელმაც გამოუცხადა ამ შემთხვევაში რუს ხალხს სამძიმარი. მე მაინტერესებს თქვენი აზრით, აი რა ჯგუფი არის ეს, არიან თუ არა ეს ხალხი, არის თუ არა ეს პოლიტიკურად აქტიური ნაწილი საზოგადოების, თუ ეს არის აი ესე მიმობნეული, ვინ გადახურებული რამდენიმე. სიმართლე გითხრათ, მე სოციალურ ქსელებს მეც ვიყენებ ხშირად, მაგრამ ასეთი ჯგუფები არ შემოხვდრია, სიმართლე რომ გითხრათ. ასეთ ტიპის ან ზოგი ვისაც რავი შეიძლება გულში უხარო და გაჩმებული, ვისაც მართლაც უდა და თავის იმას გამოხატავდნენ გარკვეული პოსტებით და ასე შემდეგ. არ ვიცი რა ჯგუფი უნდა იყოს, მაგრამ რუსული გამოთქვა სიმე ბეზ უროდოვნი ბივაეთო და ახლობით, ნუ ამ ერში ჩვენში წარი გარკვეული უროდები ბჭყალებში ადამიანთა ჯგუფი, რომლებიც აი ასე სიგიჟეებით არის დაკავებული. Ну сигиже, არ ვიცი რა რა შეიძლება უწო. ხო, რაღაც ირაციონალური, მანიაკალური მიდრეკილება. დანაირად შეიძლება ადამიანი, აი ღმერთმა ნუ მიყვანოს თქო მაგ მდგომარეობამდე. დუგინის ქალიშვილზე რომ მოხდა ტერაქტი, მაშინ ხო კიდე უფრო დიდი უბედურებები მოაწყვეს, მაგრამ მაშინაც ვამბობდი, რომ აი ღმერთმა იმ მდგომარეობამდე ნუ მიყვანოს. იმდენად მეზიზღებოდეს ვინმე, რომ მის მასიკვდილმა ბუნებრივად აი გულწრფელი ეგეთი ემოცია ჩემში გამოიწვიოს მეთ. მით უფრო ადამიანს რა ერთოთ რო არიცნობ და იგებ, რომ აი როკ კონცერტზე ბავშვები დახოცეს ახალგაზრდები, როგორ შეიძლება ამ ბედნიერების ემოცია შენში გამოიწვიოს? Ну, კარგი, შეიძლება დიდად არ გაინტერესებდეს, მაგრამ ეს სიხარული მაინც. იმიტომ არ მჯერა მე იმათი არანაირი გულწრფელობის, არც იმ უკრაინის სოლიდარობაში გულწრფელობის, არიან თავიდან ბოლომდე ხალბები ეთყობა. თქმა უნდა. როგორც ეხლა უხარიათ, აი ისე სწხინთ მე ეს გარკვეული ეთყობა ლიბერალური ჯგუფებიდან, ეს კოსმოპოლიტური აზროვნები და ჯგუფებიდან იყვნენ ეს ადამიანები, ვისაც უხაროდათ ეს და ну გასაგები ახლა საქართველოს ეს ლიბერალური ჯგუფი, ეს არის არ ვიცი არანორმალური ადამიანთა კასტა, რომლებიც გარკვეულ გასამჯელოს ნაცვლად სანაცვლოდ ნებისმიერ რამეზე მოაწერენ ხელს. Ну, რა უნდა გაუკეთო ამ ადამიანებს კომენტარი, რა ვიცი. მან ერთი მომენტი. Сайდერშო, აი, არიან თუ არა პოლიტიკურად აქტი, პოლიტიკური აქტივი თუ ეს, რომელიც შეუძლია რომელიმე დაინტერესებულ მხარეს როგორც აქტიულად გამოიყენოს, თორე ხა ვიღაცა რომ ბიჟმანიაკი იქნება, მაგრამ შეიძლება გარკვეული დასავლური სპეცსამსახურების რაღაც, ну, სპეცსამსახურების დონეზეც იყოს ეს გაკეთებული. ო ჯგუფები ახლა სპეცსამსახურები მსულელებს კარგად იყენებენ საერთოდ. საერთოდ შიშმა და უიმედობა მიცის ის რა რამდგომარობაში ახლა ესენი ჩავარდნენ. ცხოველური შიში აქვთ მათ რუსეთის მიმართ. უკრაინა რომელიც აი თავისი მეებზე რო ქონდათ გაკრული ახლა ძალიან შეიძლება, მაგრამ ეს უკრაინის დროშები, საქართველოს დროშები უკრაინის ფერად გადაგებული ახლა პარანოიი შე არის. ხვდებია რომ დასრულებული ეს ამბავი და ახლა ეწყებათ შიში. და შიშმა აქნებიო და თაშხიაში რო არის რო წამოავლო. ეშენია ძალიან ეშენია. მე მგონი ამ სრულელების პირობებში რამე შიში ეს ეს გვერდზნობენ რა ხდება. არის მე ჯგუფები სად ვერ გზნობენ. არის მეორე კასტა, რომელიც ძალიან იცით მე ვგმობ ადამიანის მიერ ადამიანის მოკვტინებას, მაგრამ აი რუსეთი რო ესე ბომბავს უკრაინას, აი იმიტომ მოუვიდათ, ეს ცოტა უფრო მეტი ინტელექტზე რო აქვთ პრეტენზია, თუმცა კვეტექსში ამართლებენ მაგრამ ამდე ნათქვამს არანაირი აზრი არ აქვს, მაგრამ სიძა ადამიანის მოკვტინებას ვერ, მაგრამ და მე ეწება ეს თავიანთი ღმა ინტელექტუალური გათვლა. ერთადერთი რამ ხდება ახლა ყველაზე მეტად მათ ტვინებში, ისინი კარგად ხვდებიან რომ მე ბევრთან მისაუბრია და მეუბნებიან რომ მიშა ვიცით რომ დასრულებულია უკრაინა, დასრულებულია ჩვენს, დასრულებულიათ, ვიცით რომ აგ რუსეთი მოვა, მაგრამ ხო არ დაგხოცავენ? ანუ ერთხელ ვთქვი, ეშინიათ, აი ისე ჩაუდეს თავში რომ რუსი რომ მოვა შენ მოკლავს, ამას არავინ ბატონო არავინ არავის მოკლას არაპირებს, ჯერერთი არავინ მოსვლას არაპირებს, თუ იქით არ თხოვე და ეს თხოვნა შეიძლება გაგრძელდეს რამდენიმე თვე, ღმერთმა დაიფაროს იმ მდგომარეობაში აღმოჩნდეთ. იმიტომ რომ ძალიან ძიმე მდგომარეობაა ჩვენ გარშემო. ახლა ბატონო მარიაკიძე თქვენ იცით რომ სასომხეთთან ღმერთმა ეცი სომხეთ აზერბაიჯანის კონფლიქტი საერთოდ გადავა და ჩვენ უნდა ვიყოთ მზად. საქართველოს მოსახლეობა, ჩვენი პარტია და სხვა პარტიები რამდენიმე ვინც არის აი ამ კუთხით ობიექტურად ვინც აფასებს. იმიტომ რომ მე ჩვენ უყურეთ რა 99 წელს ვარ ტყუილში. 99 წელს დაიწყო
დიდი ტყუილი, რომელსაც ჰქვია საქართველოს დამოუკიდებლობა. Რითი დაიწყო? Ბორჯომი, ისა რა ქვია, მანდარინი, ბორჯომი, მანდარინი, ბალახი შევჭამთ. Იმას რა ქვია, რაღაც უბედურებაში ვიქნებით, მერე გადავიდეთ მეორე ტყუილზე. Რომელსაც ერქვა ევროპამ გვაღიარა და გავხდებით ნატოს წევრი, მერე გადავედით მესამე ტყუილზე, ეს უკვე სააკაშვილის ტყუილი, რომ ანუ საქართველო გავრცხინდებოდა და ის გახდებოდა მსოფლიო ლიდერი. Ეხლა ვართ აი ამ 30-წლიან ტყუილში, რომელსაც ჰქვია ნატო ევროკავშირი და ამ ტყუილში გაიზარდა უკვე თითქმის მეორე თაობა იზრდება, ხო? ტყუილიდან ვერ გამოვედით, ჩვენ უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ტყუილი. საქართველო 35 წელი ცხოვრობს აბსოლუტურ ტყუილში. ყველა ეტაპზე ნებისმიერ მამაოჩვენოსავით ვიცი წლების, დღეების, თვეების მიხედვით, როდის ვინ მოგვატყუა და როგორ გვატყუებენ. აგერ ბორელი ამბობს, აი დღეს წავიკითხე, ევროპა არ აპირებს დონბასისთვის ბრძოლას. არამარტო დონბასისთვის, არც უკრაინას არ აპირებს ბრძოლას და საფრანგეთი ისე ჩაბარდა და ევროპა ისე ჩაბარდა ფაშისტურ გერმანიას, ტყუი არ გაუსრია. 28 დღეში ჩაბარდა, ის დივიზიები, ევროპული დივიზიები იბრძოდნენ ფაშისტურ გერმანიასთან. თუმცა საფრანგეთს ახლა დიდი ცხოვავდა, 6 მილიონიანი არმია ტყუი ჩაბარდა. ხო. ანუ ჩვენ ამ ტყუილიდან უნდა გამოვიდეთ. მეტი ამოცანა, აი ხა პოლიტიკურ პარტიებს მე ესე ვთვლი რა, გარდა იმისა რომ ჩვენ ახსნათ რა მდგომარეობაში ვართ და კიდე რომ გატყუებენ. ეხლა ჩამოვიდა ნატოს გენერალური მდივანი, მოყვა ზღაპრები, კიდე კაი ჩვენი ხელისუფლება ძალიან ესე მშვიდად შეხვდა, დიდი აღკინება არ იყო მისი ზღაპრების მოსვლაზე. ეგ ცენტას არის ძილობის გამო ჩამოვიდა, ასე არ ქონდა საქმე, მე გეშტაბიჭებდა. უფრო ალბათ სასუნხეთ აზერბაიჯანი, მაგრამ დიდი სიამონებით ჩვენც ჩაგვითრევენ ამ სიტუაციაში და ანუ ტყუილი, ჩვენ უნდა გავიაზროთ, ჩვენ გვატყუებენ და მოგვატყუეს და უკრაინის შემდეგ თუ ვერ მიხვდები, ну хала ماشي ღირს ხა ყოლაფს. ბაჭორი ჩვენი პრემიერი იმყოფებოდა, იმყოფება ერევანში, სადაც მართავს ამ ხოლეგასთან შეხვედრას. Ну ალბათ თავისთავად ის რომ მეზობელ ქვეყნებს შორის არსებობს ურთიერთობები, ეს არ არის და მით უმეტეს აი მაღალი რანგის ვიზიტებიც არ უნდა იყოს არც გასაკვირი, არც მოულოდნელი და არც არაფერი ამაში ცუდი, თუმცა აი კონტექსტი არის საინტერესო, ბატონო ირაკლი, საინტერესო იქნებოდა თქვენი მოსაზრება, რა შეიძლება უკავშირდებოდეს ირაკლი კობახიძის ვიზიტი ნიკოლ პაშინიანთან, განსაკუთრებით აი ნატოს გენერალური მდივნის ვიზიტის შემდეგ და განსაკუთრებით იმ ხმების თუ იმ როგორ ვთქვათ გამოთქმული პროგნოზების შემდეგ, რაც ჩვენ გვესმის სომხეთ-აზერბაიჯანს შორის კიდევ ერთი ესკალაციის შესაძლო ტალღის შესახებ, რაც ნუ ვისურვოთ, რომ ეს ასე არ იქნება, თუმცა იქ ახლა მიდის შეთანხმება კონკრეტულ ასე ვთქვათ დემარკაციის პროცესზე, ძალიან მტკივნეული არის, გასაგები არის სომხური მხარისთვის კიდევ უფრო მეტად და ეს რა თქმა უნდა ზრდის ესკალაციის საფრთხეს. რა როლი შეიძლება ჰქონდეს საქართველოს აი ამ პროცესში და რა შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ? მე ძალიან საინტერესო კითხვა დასვით, მე ძალიან მეშინი ერთი რაღაც ამ აზერბაიჯანს სომხეთ შორის ომის შემდგომ, როდესაც აზერბაიჯანმა აღედგინა ტერიტორიული მთლიანობა და ეს სომხეთი სხვანდელი ხელისუფლება პაშინიანის მეთაურობით თმობს და თმობს ამ ტერიტორიებს, რის თანაცვლოდ ევროკავშირში ან რა ვიცი დასავლურ სტრუქტურებში ინტეგრაციის გამო ნუ წყალებში ასე ჩანს მათი განცხადებები. შესაბამისად პატრონაჟი სომხეთზე როგორ ჩანს აიღო საფრანგეთმა, ასაც ეცინე ნუ განცხადებების ფონზე ძალიან ნეგატიური განცხადებები ჰქონდა აზერბაიჯანის ხელისუფლებას ამასთან დაკავშირებით. დასავლეთს რა სურს? სომხეთი ნუ როგორ ჩანს ახლა რუსეთთან მიმართებაში თავისი პოლიტიკიდან გამომდინარე, სომხური საგარეო პოლიტიკიდან გამომდინარე, იქ მესაზღვრეების, რუსი მესაზღვრეების გაძევებას არ ვიტყოდი, მაგრამ დახურვა ხა მგონი გიუმრზეს დაიწყეს საუბარი, გიუმრის ბაზის გაყვანა მანამდე ოდეკაბეში მათი მონაწილეობა შეაჩერეს, ნუ ჩანს რომ მათი ვექტორი იცვლება. შესაბამისად ბატონებმა დასავლეთში, ამ შემთხვევაში საფრანგეთის შეერთებული შტატები, მათ სურთ გარკვეული საქართველო რატო არის საინტერესო? საქართველოს გადის ორი გეოსტრატეგიული ღერძი, გეოპოლიტიკური ღერძი, ჩრდილოეთი, სამხრეთი, დასავლეთი, აღმოსავლეთი. სომხეთისთვის მათ სურთ გარკვეული დერეფნის, ეკონომიკური სატრანზიტო დერეფნის შექმნა, სომხეთი, საქართველო, შავი ზღვიდან, ნუ ბულგარეთი, ევროკავშირისგან, ასე ვთქვათ. აი ამ სქემის რეალიზაციასთან დაკავშირებით არის, მე მგონი ეს ყველაფერი რაც და თან ახლა თუ სომხეთი ერთგვარად უნდა მიება სამ ეკონომიკურ ღერს, რა თქმა უნდა, და თან ხედავთ ხა ჩვენ ხელისუფლებას, ახლა თქვენ ბრძანეთ რომ საქართველოს ბატონმა მიხელმა ბრძანა და მოკვატყუებენ 30 წელი, მე მერწმუნე ვარ ზვიად გამსახურდია რამდენი თვე იყო
ხელისუფლებაში, ეგ ერთი პერიოდია საქართველოს იყო დამოუკიდებელი. Ეს უბრალოდ დამოუკიდებლობის გამო ცდილობდა სუვერენიტეტის, ასე თქვა, გაძლიერებას, გამყარებას ქვეყნისას. Აი, ამიტომაც დაამხეს იმ თავისი დამოუკიდებელი პოლიტიკის გამო. Იმის მერე სულ მარიონეტები იყვნენ საქართველოს ხელისუფლებაში. Შესაბამისად, შეიძლება ქართული ოცნების ხელისუფლებას ეშინია, რომ გარკვეული ტიპის ასე თქვა, ზეწოლა არ განახორციელოს დასავლეთმა და არ გამოიწვიოს, როგორ გითხრათ, ესე რომ რევოლუციები პოსტსაბჭოთა სისტემაში გვახსოვს და ვიცით ხო, როგორ შეუძლიათ ამერიკელებს, ნუ დასავლეთს, ნუ ამერიკელებს ამ შემთხვევაში, ხო, როგორ შეუძლიათ ხელისუფლების ცვლილებები გადატრიალება, ხან ზოგს რევოლუციას დაარქმევენ და კიდე სხვა რაღაც. ეს რა გადატრიალების სცენარი თუ ეს არ გამოდის, ამოქალაქო ომი თუ ეს არ გამოდის, შემდეგ იყო ინტერვენცია. შესაძლოა ამის შიში აქვს ოცნების ხელისუფლებას და ცდილობენ ამ თამაში ჩართვას, ამ დასავლურ თამაში ჩართვას. თუმცა საქართველოში ისე მიმდინარეობს გეოპოლიტიკურ სიტუაციის გადალაგება, გადაჯგუფება რეგიონში, რომ აქ მეორე მოთამაშეც შემოდის უკვე შემოვა, ძალიან მალე, რუსეთის სახით. ამან სერიოზული პრობლემები არ შექმნა საქართველოსთვის მომავალში, მეც მაგის მეშინია. Ну, რა ვიცით, ხა ოცნების ხელისუფლება თვითონ მე ჩვენზე მეტ ინფორმაციას ფლობენ ახლა შიგნიდან, ჩვენ გარედან უყურებთ პროცესებს და ვაანალიზებთ. რა თქმა უნდა, ყველა ქვეყნის ხელისუფლებები მომავალში აზერბაიჯანში იყვნენ, თუმცა მანამდე აზერბაიჯანში იყვნენ და გარკვეული დაბალანსება შეიძლება ცდილობდეს დაბალანსების პოლიტიკა იყოს აზერბაიჯანსა და სომხეთს შორის. ამ ხელისუფლებაში რაღაც ცდილობდეს. გადამიყე, ლიცით რა ტიპის კითხვა მექნება, აი ჩვენ საუბრობთ ხოლმე სამხედრო როცა მიდის საუბარი და მისი ვექტორის ვლილებაზე, რომ რატომ იქცევიან სომხები ესენ, თუ ვერ ხედავენ მაგალითად ჩვენს მაგალითს, რომ არაფერი მოგვიტანა ამდენი ხანი ამ დასავლურმა კურსმა, მაგრამ აი კონტრპოზიციას თუ შევხედავთ, კონტრპოზიცია არის ხოლმე პირიქით, რომ თქვენ ვერ ხედავთ, რომ სომხეთის მაგალითზე რუსეთთან პარტნიორობამ რა მოუტანა სომხეთს. აი ესეთი პოზიცია არის ხოლმე, მაგრამ აი რუსული მხრიდან ერთგვარად უმადურობა დაიგმება, ხო, მათი პოზიცია. აი ამაზე რა შეგვიძლია ვთქვათ, რატომ არის შეცდომა სომხეთის მხრიდან ამ კურსის არჩევა, რასაც ბოლო პერიოდში აკეთებს ნიკო პაშინიანი? არ არის შეცდომა, ძალიან ზუსტად იყო გათვლილი, რუსეთი ან უნდა ჩაბმულიყო ყარაბახის კონფლიქტში და უნდა ჩართულიყო ომში და უნდა გაჩაღებულიყო კავკასიაში ომი რუსეთის მეშვეობით, თუ რუსეთთან ერთად, თუ რუსეთის წინააღმდეგ, ან უნდა გამოეწვიათ რუსეთის მიმართ სომეხი ხალხის გულისხმობა. ორივე შემთხვევაში ამგეგმის ავტორი დარჩა მოგებული. თუ ჩაერთვებოდა აზერბაიჯანის წინააღმდეგ რუსეთის სომხეთის მხარეს, ხო, ფართომასშტაბიანი ომი იყო გაჩაღებული, არ ჩაერთო, მოითმინა, არ ჩაერთო და აღმოჩნდა რა, რომ საბოლოო მიზანი რა არის? საბოლოო მიზანი არის გუმრის ბაზის გაყვანა. გუმრის ბაზის გაყვანა და ღმერთმა დაიფაროს 2008 წელს რო გააკეთა ჩვენ ბედნიერმა ქართველების მიერ არჩეულმა პრეზიდენტმა მშვიდობის ყოფილებს რო დაარტყა ცხინვალში. მსგავსი თუ გამეორდა გუმრის ბაზაზე, მერე ნახეთ თქვენ იქ ბედნიერი ცხოვრება ბჭყალებში სომხეთის. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში დასავლეთ მოგებული დარჩა. დასავლეთი მოგებული დარჩა საქართველოსთან მიმართებაშიც კი, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლება მიუხედავად იმისა, რომ ამდენი ხანით ცდილობს შეინარჩუნოს აი ეს ბალანსი, მაინც იძულებული არის აი ეს ნატოს მდგომარეობა და ნატოსკენ სწრაფვა ვერბალიზაცია გააკეთოს. თუმცა ეს ვერბალიზაციაც რაღაცა პერიოდი იმუშავებს რუსეთის ხელისუფლებაზე. რაღაცა პერიოდის შემდეგ მე კიდე მეორებ მაისი, ივნისი, ივლისი ვიღებ, როდესაც კონკრეტულად დაისწრება საკითხი და სექტემბერში ჩვენი არჩევნები, რატომ საინტერესო, ჩვენი არჩევნებისთვის იმდენად გარკვეული იქნება გეოპოლიტიკური მდგომარეობა, იქ უკვე პრაქტიკულად ტრამპს თუ რაღაც უბედურება არ დამართეს, ასე ვთქვათ, გახდება პრეზიდენტი. თორემ მაგას ვერ გამორიცხავ. ვერ გამორიცხავ და არა, იქ არაფერი გამოსარიცხერა და თუ რაღაცა მოხდა იქ ღმერთო დაიფაროს, იქ კიდე სხვა პროცესები დაიწყება, რომლის გამოც საერთოდ შეიძლება კავკასიაზე და ამ რეგიონზე საერთოდ დაკეტა ნახევარსფერო დარჩეს. ბევრმა აიღოს ხელი. ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ახლა ჩვენ ვართ რა ეტაპზე? საქართველო, კავკასია და პოსტსაბჭოთა ქვეყნები პირდაპირ გეტყვით ბალტიისპირეთს და მოგვიანებით პროცესია გადადიან რუსეთის გამგებლობის და გავლენის ზონისკენ, მიაჩოჩებს დასავლეთი, მიაჩოჩებს არა რუსეთი. დასავლეთმა ყველაფერი გააკეთა აი 30 წლის განმავლობაში.
რომ ეს მომხდარიყო. Ამისკენ უღოდ ჩემი ინტერესები გაატარიო, სააკაშვილს ეუბნებოდნენ. Გინდა ადამიანი მოკალე, გინდა კაცი გაუპატიურე, გინდა ადამიანზე მოისაქმე. Არ უღოდ ჩვენი ინტერესები გაატარე, იმიტომ რომ ნორმალური, აი თუ ქვეყანას უნდა გრძელვადიან პერიოდში მის მიმართ კეთილგანწყობილი იყოს მოსახლეობა, მსგავსი რაღაც არ უნდა გააკეთებიო ხელისუფლებას. Შენ როდესაც ამბობთ რომ ეს ჩემი ოქროს ბიჭუნა იყო და აქ ბუში ცეკვავდა ძველ თბილისში და ამ დროს იქ სარდაფში კაცა უპატიურებდნენ, ეს არ უნდა დაუშვა, მაგრამ მათ არ უნდა ძელვადიანი. ისინი მოსულები იყო მოკლებადიანი. მე ძალიან ბევრი ადამიანისგან გამიგია სხვათა შორის აი 7 ნოემბერთან დაკავშირებით, რომ ჩემთვისო ამერიკის შეერთებული შტატების იდეალები დამთავრდა იქ, სადაც 8 ნოემბერს გამოვიდა ელჩი და თქვა, რომ ეს იყო სამართლიანობა, ეს იყო დემოკრატიული გადაწყვეტილება საქართველოს ხელისუფლებისა და ხო აი დასავლეთი თუ მართლა და ამერიკის შეერთებული შტატები გულწრფელად ფიქრობს ამ ქვეყანასთან პარტნიორობას, რამდენად სწორი არის ეხლა მაგ ლოგიკაში ჯდებოდეს, რომ ამართლებდე ესეც აქციები? ამერიკის საგარეო პოლიტიკა აგებულია რაზე? თავის ინტერესების, გეოპოლიტიკურ ინტერესების რეალიზაციაზე. შესაბამისად, მათ დემოკრატია საერთოდ არ აინტერესებს. მათ აქვთ ასეთი მიდგომა, ორმაგი სტანდარტები რა თქმა უნდა, ჩემი სხვისი, ჩემი, ხო? ესე ჩვენი მოკავშირე, დიქტატორი კი რაც არ უნდა იყოს, ეს მისია, ის მას დაიცავს ყოველთვის. აი თუნდაც საუდის ახლო აღმოსავლეთის რეჟიმები, მათი მოკავშირეები, ხო? აი რა დემოკრატია წარმოგიდგენთ, ახლა საუდის არაბეთში დემოკრატია. აბსოლუტური მონარქიის ქვეყანა. Და ერთ-ერთი, მე ვერ ვიხსენებ მემის გვარს ერთ-ერთი ცნობილი ამერიკელი სპეციალისტი, რომელიც იკვლევდა საუდის არაბეთში, თუ კი საუდის არაბეთში თუ მოხდა დემოკრატია, ეს არის ერთი 10 წლის ნამდვილი კვლევა, და ასე რაღაცას ამბობს, ნუ დასკვნას დებს ასე რაღაცას. საუდის არაბეთის დემოკრატიზაცია რომ მოხდეს, ან ახლო აღმოსავლეთში რეჟიმების დემოკრატიზაცია რომ მოხდეს, ყველა რეჟიმი ანტიამერიკული გახდება. წარმოგდგენიათ? შესაბამისად არავის არ აინტერესებს, ეს არის უბრალოდ პროპაგანდა, ეს არის პროპაგანდა, ვითომ დემოკრატიზაცია, ლიბერალიზაცია, ვესტერნიზაცია. ზოგადად რამენად სწორია, როდესაც დასავლეთ სამყაროს ეს აღმოჩნდა სააკაშვილის რეჟიმი. იმს არაბებს მოწონთ ის მართველობის ფორმა, რაც აქვს, ნებისმიერ პოლიტიკურ სისტემას. ყველაზე დიდი დემოკრატიული წინ გადად ლიბერალიზაცია იყო, რომ სტადიონზე დაუშვეს ქალების შესვლა ამასინა. კადაფი კადაფს აქ წვანი წიგნი ასეთი 54 წელს არის თუ არ თუ 59-ში დაწერილი წვანი წიგნი. რაც ამბობს, ქალიც ადამიანია. აი ასეთ სისტემის პირობებში, ასეთ სოციალურ სტრუქტურების ასეთ სოციალურ სისტემის, ასეთი ასე ვთქვათ, ღირებულებების პირობებში, ნუ შეუძლებელია ხა ის ლიბერალური სისტემის შექმნა, ფორმირება, დაფუძნება წარმოუდგენელი და შეუძლებელია. შესაბამისად, ეს ამერიკელებმაც ისინი ამერიკელებს საერთოდ ძალიან სერიოზული პოლიტიკური სისტემა შეერთებული შტატების, ეხლა ბოლო პერიოდში გარკვეული პრობლემები, აგარ ტრამპის მის მერე, მაგრამ თუმცა მაინც ფუნქციონირებს და მე არ მგონია, თუმცა მან და არგუმენტი რომ აქ შემთხვევაში ხა არაბეთი არის პაკისტანი, ან ზანის ტრადიციულად ვინც არიან ამერიკის მოკავშირე რეჟიმები და არ არიან მაინდამაინც არ გამოირჩევიან დემოკრატიულ პროცესებს, ისინი არც ელტუიან იმას რომ გახდნენ დასავლური სივრცის ნაწილი. ამ ჩვენ შემთხვევაში პრობლემა ის კი არ არის რომ ჩვენ შეიძლება დემოკრატიის ხარისხი არ გვივარდა, ჩვენი პრობლემა არის ის რომ ჩვენ გვინდა გავხდეთ დასავლური სივრცის ნაწილი და ეხა ეგ ამბიცია თუ გაქვს, ეგ სურვილი თუ გაგაცხადებული, მაშინ კეთილინებე და გახდე ეგ. ეს რაღაცას გეტყვით რა, ეხა დემოკრატიზაციას თუნდაც საქართველოს მაგალითი ავიღოთ, ხო? დემოკრატიზაციის უმთავრესი პირობა ეს არის საზოგადოების მოდერნიზაცია. მაგრამ მოდერნიზაცია გადის რა, ინდუსტრიალიზაციაზე. დასავლეთში რომ მათ დომოდა საქართველოს დემოკრატიზაცია, იმ დეინდუსტრიალიზაციის შემდეგ ისინი დაიწყებენ და ინდუსტრიული ქარხნების აშენებას და შენარჩუნება ყოფილიყო. თუნდაც შენარჩუნება ყოფილიყო. კი ბატონო. ნებისმიერ დასავლურ ქვეყნებში, აი მოდერნიზაციის, თავდემო ინდუსტრიალიზაციის, ინდუსტრიული რევოლუციის მესამე საუკუნეს, სოციალური მოდერნიზაცია. შესაბამისად, ის საზოგადოებრივი პოლიტიკური სისტემების ფორმირება, სადღაც დღეს ლიბერალურ დემოკრატიას უძახთ, ეტაპობრივად განსაკუთრებით მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. აი ამის გარეშე ახლა მაპარტია და ბოდიშიამ გამოთქმაზე 15 პიდარასტის ინტერესების დაცვით დემოკრატია არ მყარდება. ან ხოლმე კონსტიტუციაში აწერილი რაღაც რომ შენ გაქვს ამისი უფლება, ეს არ აღჭურვავს ავტომატურად. ის რაღაც სპეციალისტ ზოგი სულელს რომ უსმენ ახლა ტელევიზიით რომ გამოდის და ბჭყალებში თუ ჭკვიანურ რაღაც აზრებს არქვევს, ახლა ვიღაც 15 გეის დაიცავენ სადღაც იმაში და მათ გონია დემოკრატიას ეცავენ საქართველოში. ასე არსად არ მომხდა რა ასეთი პრინციპები დემოკრატიის დამკვიდრებაზე, მე მუამად სურთ უბრალოდ ხო გეუბნებით ამათი ამ გლობალისტები ბევრჯერ ვისაუბრეთ ჩვენ ამ თემაზე. ეს არის საზოგადოების მაქსიმალური ინდივიდუალიზაცია, ერის როგორც ერთიანი სტრუქტურის, კოლექტიური სტრუქტურის დაშლა,
Așa să vorbim salge individebat, edgar globalul social contract da debat, dar tia globalul zen național rus, așa cum magoare aza conglomerat de șecma. Nu, așa cum se poate vedea, am de gândit, na, pirul zusta tai. Ai Putin zet, ce am bobi, tu ai cundul la șesla, da, tot ce tu ai nascut, da, ho, da, e sa hali am bobi iar, ar, sfata și oris, sa na Putin am de cozirevi, o să garu sa cu da ministri, si zit hovda, igues. Tom se argebulube, na armii, răspunde, sunt soldat, gargule, sunt colonia, om este resurse, gata ca cel den, el ține stipi, smartule, da, s-o am de da, tu ai tavis tehnologie, bine, am de debon, și să vă amisat, șecnul producție, ce nu mă să nu, mă ure haris cum am producția asta, ce am ochi lereps, acum s-au luci. Nu, tu m-ți ai hla, ai zustat suverenitate, am zis, se baze conceptul. Mă iar mai ha ruseti suverenitate, atât mai multă. Zogadat globalul, maștabit, ai suverenitul, să hem ți poți conceptul gazelere baze. Trebuie să globalizeze, ta suverenul, să hem ți poți șoris, am conceptul da pe risipreba. Modernism, nu, s-a nerat tot cu asta, postmodernism șoris. Ai da pe risipreba. Race, hebă, cozire, conda pativ, tot ce au hotărât de pavel moscovșii. Misi este snobil gansade baro, rusetii interesează în tardu de bec, sad, sad, misi s-a zgrobit. Anu, practicul, rusetii ma, avea post-sapciul, post-socialist, turc, ca nevze. Uarit kva, ta și degat mi-i cu Ucraina. Esi cu rusetii, zalea seriozul, și stomar, rusetii, a ese miatova, es kvekanebi, a se tucat, ca ușva, tavisul pal curvași, tavisul pal curvis magiurat. Da, ubrunda, da, da. Rata mohta, esiho, șec doma, tu esiho, erdvarad, mizan mimartuli, politici, ședegi, schoșe uzlebeli, ore, ședegi, vicina sar, șezlebeha, zusti prognozi, vira, izgaike, tebi, ne magram, isrum, postapčota, sirceși, da, izhevo, da, antirusuli, ganshobe, bizrda, da, miskute, vireba, smohten, da, sau leti, esiho, arik nebo, da, aramgoni, ero, sa idu, mohopi, liho, mașin, da, ruse, sen, zvanelobis. Sapčota. Tavad, sabjur ca și grevis, modeli, ce adăbuli, o imecta mea obași, tu în versat veri mușa optit. Ai ierarhiul, tu ctam sa raigă. Nico sam sa hrusat, ctam iar trial, domnul Magram, sa dați ctam iar trial, da. Istar gebiu că da upis pirasiho. Samuția în slăbi da da iscu. Ex sistema iho, este tiropati o sania da mi-a. Patru sania da mi-a. Iki da, amovard nili iho, da. Vinți care sunt momțări iho. Ima și da harung da, ctam isa gebiu, magram, tu arai gebiu, ctam da zevi tarmi itandi. Este cu samuția în slăbi da da iscu. Otmut sen slăbi și se ia tot pix mi-acți, am colat pe mahoi, eu nu este și mectam eu ba, nu sunt mobil director, e birou economic, ctam si gebiu, da mersa ca și. Ești centratul tău, sabiu da ca și ce iasă. Ok. Cita i-o zan muda și ea, cita și zan vrei cartul este obda, actul ozda, tormul se ta se gârde, și la hute ta zola, mai ta mod mobil. Ho, anu, cita și sa obda, habaros și novosibirsk și anu, e sistema. Am sistema, tu ton cam ohra, sa pleca și de, e special, tu ce a de buli. Is vocalul instrumentului ansamble birum levit, a bă și ea dar, când s-a mulțit în clubis, iverie, dar și am drum și ansamble bi. Sa cartulum, și ei n-aciu, n-am mit ca scoi, rusetii zganda scoacă, și ei n-aciu tradițiul estrada. Gada, vezi, tema și tu ai. Scoi, pe cau și ce e. Ați văzut la perioadă, Hrușoma, Taicho, Rusia, Sigiu, Bandera, Salomadgen, Lebișe, Ioana, Obcomis, Dumnezeu, Bat, că s-a mulțumit la Lebiș Bolos. Sabjul Kaušelis, Greva, Taicho, Stalinis, Kulalo, Bidan. Irca, aș trebui să sabjul Kaušelis, Greva. Da, mi-i vigati, s-ați mi-i vigati. Arcopile, aș trebui să cum e debata, sabjul Kaušelis, Dan Grevis, Tavari, Amuțana, Raiho.
nedeleuli da patroneba ims dagrovili simdidris datatseba da batonai rakim votka industria industrialistes gere chuanats kakhnevi konda imis nakhela ro shegvetnashunebia simzlavreebi chatvalet ro dges sakartvelo martla ikneboda evropis siakhshi aravis ar moutrialdeboda ena rusetze saubris ra miwiget nakhet movidne rusebi 21 cels komunistebi 91 cels ეგრეთ წოდებულმა დასავლეთმა ჩაიბარა აყვავებული ქვეყანა. ყველა დარგი. საქართველოში არ იყო დარგი, რომელიც არ იყო პიგზე. არ იყო ეგ ისე დარგი. ყველაფერს აწარმოებდნენ. სრული ციკლი ჰქონდა ყველაფრის წარმოების. და დღეს რა გვაქვს? ანუ კომუნისტები ფიქრობდნენ გრძელვადიან პერიოდზე. გრძელვა იმიტომ აშენებდნენ, იმიტომ იდებოდა. ხა საიდუმლო არ არის, რომ ამბობდნენ, რომ მეორე მსოფლიო ომის დროს, როგორც კი დაიწყო სამამულო ომი, ციმბირში გადადიოდა ქარხნები და იქ არაფერი ღია ცისქვეშ არ კეთდებოდა. როგორც ქარხანა შენდებოდა ურალს აქეთ, იგივე ქარხანა იგ მისი დუბლი შენდებოდა ბერიას მიერ ურალს იგით, იმიტომ რომ იცოდნენ, რომ ეს ომი მოხდებოდა. გარდაუვალი იყო ეს ომი. ამზადებდა და როგორც კი ეს ვაგონები შედიოდნენ დატვირთული ჩარხებით და ტექპერსონალით, იმ წუთშივე შედიოდნენ გადახურულ შენობებში. ეს ადრეყვებოდა, რომ ღიაცის ქვეშ არ იყო. სრულად გამართული დუბლირება ხდებოდა ეკონომიკის. მაგრამ ნუ მოხდა ის, რაც მოხდა. ბატონო ირაკლი, თქვენ და ბუდიში ის რაც დღეს განწყობა საქართველოში. Tundat rusetis mimart. Ez pirdapir aris dasavletis danashauli. Dasavletva miiqvana es kveqana ikamde rom dges rusetis mimart ganqoba progressdeba sakmot magali donit. Ez dasavletis damsakhureba. Khals akhsendeba is ro adamiani iqo desgats. Ki batono ratkma unda. Ez dasavletis damsakhureba da aratserti prorusuli tu rusetumeris. Ei, ai amas vizakhi kholme ro qelgan ro qvals ezeben da arika ik Kremlidan sisqlian rublebs qo aragzavnis. Vin mer vis rakonda. Ai, ai randomni rublis chenagebuli ga Kremlidan imdeni rubli sheuvides amat NGO-ebs. Ratki sheordebian nato. Hirsebi arian martla eg usurovod magat, mara archileba araperi kha 30 tseliya tskhovrob da iam dasavlu liberalur sistemashi. Ek kha imis gamo, amis gamo, imis bralit eg ukve რუსესაც შეუძლია მაშინ ეგრე თავი იმართოს, ხო, ბევრ ამაზე ეს უკვე ხალხს აღარ აინტერესებს და დასავლურ ამ იდეალებს აშკარად გაზდის ყავლი და აი როგორც 20-იანი წლების ბოლშევიკები იყვნენ, შეიძლება მართლა იდეურები, მაგრამ ახლა 60-70-იან წლებში აი ეგრე უკვე მექთამეობით გავიდა, ხო, ყავლი რაღაც იდეას იგივე დაემართება ამ პროდასავლურ ვექტორსაც დარწმუნებული ვარ და აქეთკენ აუცილებლად მიდის პროცესები. მე მინდა სანამ გადაცემისთვის ჯერ კიდევ გვაქვს დრო შევეხოთ ერთ საკითხს, რომელიც ჩვენ ქვეყნის იგი დღეს მთავარი განხილვის საგანი იყო და აი ესე გავერთეთ საერთაშორისო აზრებზე მოვლენებზე საუბრით, რომ არც გვიხსენებია. საკითხი შეეხება anti-LGBT კანონს, რომელიც წარადგინა დღეს მართველმა გუნდმა. მე გავეცანი ამ იმ ნაწილს ყოველ შემთხვევაში, რაც გამოქვეყნდა ამ კანონის პროექტს და რა უნდა ვთქვა, არის კარგი კანონი, რომელიც პრინციპში ყველა მთავარ რისკს, რაც დაკავშირებული არის აი ამ LGBT პროვოკაციებთან, აზღვევს. უბრალოდ აი აქ არის ერთი პატარა პრობლემა. ეს არის საკონსტიტუციო ცვლილების პროექტი. და ხოლო საკონსტიტუციო ცვლილება შეიძლება 113 ხმა, ანუ საკონსტიტუციო უმრავლესობა, რომელიც ქართულ ოცნებას დღევანდელ პარლამენტში არ გააჩნია. ამ შემთხვევაში მართველი გუნდი გვთავაზობს პრინციპში წაუგებელ თამაშს, თუ ოპოზიციას ეყოფა ჭკუ, ანუ საუბარი არის რაზე, იმისთვის რომ ეს პროექტი იქცეს კანონად, საჭირო არის რომ მათ შორის ოპოზიციამაც უნდა დაუჭიროს მხარი. თუ ოპოზიციას ეყოფა ჭკუა და ჩაერთვება განხილვებში, სხვა შორის გახარიას გუნდს ქონდა განცხადება რომ ჩავერთვებითო განხილვებში და სპეკულაციის საშუალებას არ მისცემთ ხელისუფლებასო, თუ სხვებიც ნუ ჩაერთვებიან, ძალიან კარგი, კანონი იქნება მიღებული და ეს იქნება ქართული ოცნების ინიციატივა. მაგრამ რაც უფრო მეტად სავარაუდოა, რომ ეს ნაცები და ვინც არიან აი ამ დასავლურ კვებაზე მჯდარი ხალხი, რა თქმა უნდა, გამონახავენ საბავს და არიდებენ თავს ამ პროცესში მონაწილეობას, ამ შემთხვევაში ოპოზიციას მიეკერება LGBT პროპაგანდისტის სახელი. ეს არის პრინციპში თავი ბოლო ამ ინიციატივის პოლიტიკური ნაწილის, რასაც მე უყურებ და ამ პლუს ამას ქართულ ოცნებას გაუჩნდება ახალი არგუმენტი, რომ აი ხალხო რა უკნე ხა, მე კი მინდა, მაგრამ აი ამაში მჭირდება სწორედ საკონსტიტუციო უმრავლესობა და ამიტომ ყველანი დამსკრივდით, დამიჭირეთ მხარი, რომ მერე მივიღო ეს კანონი. ეს არის ნამდვილად ქართული ოცნების პრინციპში წაუგებელი თამაში. რა შეგვიძლია ამის შესახებ თქვა
Tavat, mi-a dat tirat să dascu na maux, ai zusta de amitomari, sa ce romartva cartul parlamentului, ihune nis, martla erunul, prises, rizendgomi, politicul, gupebi, sadat, arthele supleba secneba, meriam, poda pris speculații, ce sa zleblubaro, ai mechișe mobita nemara opoziție, am harsar micersta. Rad, sunt tavari, aris, realura ticneba, sau aici o temă, ischiar, ticneba, ai haic, da, sau le cicem patrone, vira situian, metu am canon spardau, ira, ara, martla, gai, marteba, am gelu, baro, ai cartul, haus, unda, tu, ar, unda, este canon. Ca ce vizi le, cu atâta, am protestant, dacă au și eu. Rad, strav, mindeau, ariar, vinces, tactica, muhilcona, zalienci cu ea. Zalien, tacticul, tacticul, zalien, ca martul, tama și ce stau za opoziția. Ra situația, ha tu cunoști solat, bazând pe ramodeni me analiticosi tăuvi, că te-am temat să-mi dacă avșire bazând pe ce mă uidă, îi tăuș cu tulburi. Mi-a dat uite, ha mai mat. Tu ai zărmo gîd gîni, a tehla cartul osne băs parlamentară arcaus constituțiunul mărul se barac. O, is constituțiunul bers, că e canons mire, ben la gas canons să am zădă pe mgoane. Canons mire, ben tunca constituțiunul bers verșeit ane. Ehla bolu perioade tu avi reptam cartul osne bise, tu ideologiur, carcul narrative, bis propagandire, vascoca, carcul memargiune, plangze, gardmodian. Tunca surdi se gaketon, vars da sa ulti atskaninon, tunca amum ce ulis, hmebit smiro. Ce sa vam zda, ce sta vaza sa ramaticien, ce sa nici nematron, opoziția este liberalul, opoziția rumeni spat și nit haut, isini, araprist didebit am canon scarsar da ucele. Ma ce sa nici nematician, rom, iscam un canon practic ce vorte. Tweeton, cartul s-a zugadoit, și am și eu listin, s-a cutat autorități, a imagleve, na cartul pasul, pe care s-a dat sueli, dar omul este ebzion, uite, pseudo-liberalism, dar apele pseudo-liberalism e care are. Da, ma atunci atunci ce e în sazul gadu, vas ertis cu lagă, ce e în ward, cartul e hirebule, bi se septa pșcale, bi se opoziția, e saris, e LGBT, da, e anti-eronule, anti-tradițiule, hirebule, bi se septa momhre, romelic. Da, și saba mi se, sazul gadu e bașit, e situația negativ, sima de mine, bi smi marte, clar, sunt armul gidgini, atunci canon zgăbulob, LGBT am să zugadu ei bici țineam de, nu țineam de gazarari, mă rog. Am să zugadu. Ce am să zugadu? Am reben, vermi reben. Ce să am să da sau le interese să se mi tima si zamen. Moto camero, nu ce în hobi ce odit. Consumul sub arconda, mă rog, vermi urebdi. Și da, ce odit special ce mu agde, nu ține să așa în campania mi tisco. Cugvesc mi s-a răscolas. Și să vam să zugadu eba, să mă zda ucer hars. Da, e ca da izra propagandire, pe mea masă să gamă ulu, ai, tu ai un hari de aguceret maximal urat. E ca vermi uiret. Tu mi s-a răsat consumul rauli sub aguceret. Da, argumente ea. Iba doamna. Și să vam să moțin am de gis ratings ac de ben, tavi să se imagleben, da. Mie am gândit, eram zmiuron consumul rauli sub aguceret, uzdau ce scris parlament. Și eu am gândit, tavi dan și muatrialul, n-am adam ien de ma parlament. Ce gândi, ești un magdatan, m-am dai radaua. Politicul elitist gada formatireba mohteba sakartveloshi. Da, aset tipis tamashebi, romelis khod orientirebulia raz mtel ukanaskani 30 tseli chveni politikul partiebi, politikul klasis stilobs raz. Urod khelisuplebashi movides, zalauplebas sheinarchnos da is finansul resursebi akontrols, rats am zalauplebis miqebit akumulirdeba da ushto amatu im kveqanashi, am shetqvashi sakartveloshi. Meti sva interes kveqnis ganvitarebis am chven politikul klas ar gaachnia. Es ikidana chans ro amat aranair kveqnis ganvitarebis. Sagareo politicul sistemis, dundați democratizație, scatul politicul sistemis. Și să vă amintiți de economicul gamitare, industrializație, scrie de trei sutuit,
Arenairi proiecte am adamia elitis, cartul politicuri elitis. Achlidan pornireba. Achlidan pornireba ar mohteba. Geopolitul zalta balanse sunt. Da, pornireba. Da, pornireba. Da, pornireba. Modit, modit, se odcoate. Batonul era pus pasul zgaucem. Arundat, arșe uliat chiara, arundat chiara. Rad, raze sari mod honda. Isari mitodeba. Polo ozda tormet celi. Sakartveloshi. Ariho mod honda, șenebaze. Ari cu mutxomna, cuvântul este cinstulase. Ari cu mutxomna, anu ram mutxomna, ce coi smit odeba. Is partie bia, is chiar suple bia, is structură bia, is ministru bia. Dur aravin ar mutxomna. Comara mutxomna, sunt minun de apă. Tasaulati, ai zuta disevi cum iduar. Tasaulati, mutxomna tormet slidan. Mama ochiul nu s-a uitat. Rugur angreuden, sacartulos economica, rugur te buda deindustrializația. Miza nu martula, da, turumele mele ca directori. Merti gauzca voda, da, uarsit hoda, ceartat gaeki, da, zezusti, ceartebi, mergi ca si sagari, ca taram de obaze. Imito chiar roi, smasam do da, ara, es mod se muloba, iho, baton ce. Ai rato, es veramic, rato, mat rato arundu da, tro, sacartul, copil, ho, zlieri, cu evana, da, mat rato. Ucveșesuli, capitalismi, ucveșesuli, iho, im crezișii, rumesa, ce în verhe da audit. Da, bevrițar, da, mișe sa heb, da, șen ratundo, da, șeni mandareni, șeni charhi, șeni mancani, da, ide, da, ide, da, visi, ohrat, ce boda, da, otkmus da tormet, otkmus samet, otkmus hutmet slabs, slabsi, ne bi smir posamčom ukranaši, aeseti kalami, hirda, zutat, igive pasi, igive perangi, igive čika, igive, ravic, hola peri, ehtege, turkec misse, sanu ramohta, britanet, madame, išeretom muštatema, turkec misse, es bazari, ora 60 milioane de săpțuri de bazari, tăvii simteli, simdidrit. Da, visez când așa ceva turcetan. Otmuzdati, unde gazdarul e? Ce urmează să arăpe? Mohta ocupația, s-a ajuns la șeries, s-a ajuns la șeries, s-a ajuns la șeries, mohta ocupația, arăpe. E scoală pe risul ales, democratizarea, da, președintele, da, arcevnul, da, parlamentul, mohta unde e? Rogurski, mi-am spus, Rogurski, eu sunt tormet, sunt slăbși. Vin mereu, mi-am spus, se poate vrea să-i picrem, da. Absolut, urat, gam crali, iho. Ca să trebuie test, mohta, acum te-au spus, da. O să, ugă, Joan, e da, mi se gundi, ai America, le meru așa, ne se schedeli. Ai mașină cu ceai toalesul, e sari, ceai colonia, da, rasa zgundi, ai mașină izaut. Are cu bulgare, țar mi se supleba. Tavis economicis. Europa, tavis economica gaezli erebia. Balti ispirati, da, gașia. Tațilile, balti ispirati. Tumca man, ce etmule vi ste orie, vi zgoabrale. Ce etmule vi ste orie, statistica, ce mi toali tracmak, orie, tot și hovac, nu ne spune, vi ste orie, tracmak, na, na, ja, latu ismagali tiho, tu sorat, am vietu ismagali tiho, tu sorat maxos. Mosahleba, hoți seria ca să-i scriu, e matematica. Ei, batonu, ai concretul, cu ecana, mi s-a milion, nahe-o arihne, arian dres. Magalitim am fost, baltei spirit, am dat-o. E baltei spirit, pe care s-au lăsat cu prorul median, din sinea zăia cea modien, tu ca ai scorba, sam și batonu, baltei spirit. La ce e lua, baton Mihail s-a dat uita hobby, baton Mihail s-a dat uita hobby, mata, s-a cartul și industrie, industrializația, dar poți să ajută să se industrializeze, ai ce întâmplă. Vici te-a baton mișa sa axos. Me, când mă semit la asta, masalis, dacă tot mi-e ure. Eu, tu mă zăsclași, da, uite, să ajungi. Da, esra, concurentul meu la producție este armoeba, mat, problema și ucnidat. Tu ești armoeba, genet, da, uși tu azi vizah, hutas milion bazar za ego, da, uși da, salur companie, vega soli. Ai magali, da, uși, ne pripetu, da, ceai, ceai masând, da, Martin Bauer, da, nu am din ea. Mat, unde, da, hali bazaris. S-a zis că uși, da, și șemdec, a hali bazaris, a tu se ba, da, uși, s-a zis că uși, da, samas milionieni bazar, hoi, ora, mi-a hlobit. Ce să vă amintesc, i carsebuli, industriul, carhnis, da, șemte, și sunt dacă n-ați gândit, sunt romelis, gauțers, mat, im companii smirți, ar mai avut producția, concurenția. Ai Martin Bauris, Martin Magaliti. Otmos dat, în slăbi, da, sați, da, aici, la sabtu ca ușire, Martin Bauer, i da, ce ai să carhnebi, fabricebi, ce să vă amintesc, mița sați, gașine buli, hoi, ce ai. Mospo, ga, n-ați gândit, ulapere,
Ganat gura, ce s-a bamisat, cartul ceai, ruseț armie, da, da, izadgili, iz nișa rață, e ca o adaușă, da, cartul ceai, im, atmaun. Otmuza teoxmati procenti. Ai sar. Sam zic, am zis, mama ragheba, e cu sa cartul, da. Otmuza teoxmati procenti. Manițe, holo, ce ni stum rebirne, partia solidarobam și dobistuis, generalul Rimdivani, batonii Mihail Jrentit, Sarevzio, comisii Sevri, batonii Irakli Ubilao, Didmadlovas, Gadalichtic, curat revistuis, Didmadlovas, Gadalichtic, curat revistuis, Didmadlovas, Gadalichtic, curat revistuis,